1858 წელს სამთო ჟურნალში ჭიათურის საბადოზე ვრცელი გამოკვლევა გამოქვეყნდა. გამოკვლევების მიუხედავად ბუნების ეს სიმდიდრე ხელშეუხებელი რჩებოდა, ვიდრე აკაკი წერეთლის უშუალო ინიციატივითა და ხელმძღვანელობით არ დაიწყო ჭიათურ მანგანუმის საბადოს გეოლოგიური გამოკვლევა და შემდეგ უკვე მადნის დამუშავება. 1872 წელს აკაკი წერეთლის უშუალო თხოვნით ჭიათურის საბადო შეისწავლა მისმა ახლო მეგობარმა გეოლოგმა სპირიდონ სიმონოვიჩმა, წარმოშობით სერბ სიმონოვიჩს გეოლოგიის დოქტორის ხარისხიც ჰქონდა მოპოვებული. მისი მოხსენების საფუძველზე კი კავკასიის სამთო სამმართველომ ჭიათურაში მიავლინა სპეციალისტებიც, რომლებმაც საბადო დეტალურად შეისწავლეს და შედეგებიც გამოაქვეყნეს. უცხოელების დაინტერესების მიზნით წერეთელმა სიმონოვიჩთან ერთად ჭიათურის საბადოს შესახებ ბროშურა შეადგინა და პეტერბურგში გამოსცა ინგლისურ, ფრანგულ, გერმანულ და რუსულ ენებზე. მადნის მოპოვება მისი ხელსაყრელი ბუნებრივი განლაგების გამო შესაძლებელი იყო რთული ტექნიკის გარეშე. 1879 წელს მადნის მოპოვების დაწყებამ განაპირობა ჭიათურის სახელით ცნობილი დასახლების აშენება, რომელიც მრეწველობის ამ დარგის განვითარებასთან ერთად იზრდებოდა. ქალაქად კი მხოლოდ 1921 წელს გამოცხადდა. შეიძლება ითქვას, რომ მადნის მოპოვების ისტორია ფაქტიურად თავად ქალაქის ჭიათურის ისტორიაც არის. იქ სადაც დღეს არც გზაა და არც კვალი, რკინიგზა მოვა, ეს უდაბნო ჭიათურა გაშენდება, წერდა აკაკი. ზუსტად 178 წლის წინ დაიბადა ქართული მწერლობის ბუმბერაზი აკაკი წერეთელი. მისი გასაოცარი და სრულიად უნიკალური პოეზიის და პროზის მიღმა სურდა კიდევ ერთხელ შემეხსენებინა საქართველოსთვის ამ ბუმბერაზი პიროვნების როლი, მათ შორის ქართული ეკონომიკის აღორძინებაში და მის ჩართულობაზე ისეთი საწარმოების ჩამოყალიბებაში, როგორც დღევანდელი ჭიათურ მანგანუმია. 21 ივნისს გილოცავთ აკაკი წერეთლის დაბადების დღეს. ეგ არაფერი რო ტიტრზე დღე გამორჩენილია, ამასაც მიუხედავთ და მოდი ისევ ფეხბურთს დავუბრუნდეთ. მე დაგვირდით და სხვანაირად ამ პერიოდში პროლოგები წარმოუდგენელია. მსოფლიო ჩემპიონატი ფეხბურთში ბოლომდე გახურდა, დაძაბულად და საინტერესოდ მიმდინარეობს ეს ჩემპიონატი და შეიძლება მთავარი გითხრათ, რომ სუსტი საფეხბურთო გუნდები აღარც არსებობს. ისე დღეს მიშელ პლატინის დაბადების დღეც არის. მას საქართველოში მეგობრების და მიმდევრების ყავს, ამიტომ მიხედეთ მეგობრებო და მიულოცეთ მეილით თუ ტელეფონით თქვენს მეგობარ მიშელ პლატინის იუბილე. ისე სადაც გუნდია, იქ სუსტების ადგილი ნამდვილად არ არის და არც იქნება, თუმცა სამწუხაროდ გუნდურობას მოვისაკლისებთ. საქართველოში ეს ჩანს ყველაფერში, თუმცა BMG ამ ხრივას გამონაკლისია და ამიტომაც ვიქოქებით დილა ადრიან თქვენთვის. მსოფლიო ჩემპიონატი, სხვათა შორის FIFA-ს ერთ-ერთ შემოსავლის წყაროს წარმოადგენს. უკანასკნელი ფინანსური ანგარიშის მიხედვით, რუსეთში მიმდინარე მუნდიალისგან FIFA დაახლოებით 3 მილიარდ 900 მილიონ ევროს უკაცრავად დოლარის შემოსავალს მიიღებს. აქედან ყველაზე დიდი ფულადი ულუფა მედიისა და მარკეტინგის ნაწილიდან აკუმულირდება, თუმცა გარდა ფეხბურთის მთავარი აღმასრულებელი ორგანოსი ფულად შემოსავალს სხვადასხვა მხარეებიც ინაწილებენ, მათ შორის საფეხბურთო კლუბებიც. დაინტერესებთ რა შუაშია სანაკრებო ასპარეზთან კლუბი და როგორ იღებს შემოსავალს, აი ესეთია სქემა. FIFA საფეხბურთო კლუბებს დღიურად 8530 დოლარს უხდის ყველა იმ ფეხბურთელზე, რომელიც მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობს. გადახდის გრაფიკი ჩემპიონატის დაწყებამდე 2 კვირით ადრე ირთვება და იქამდე მოქმედებს, ვიდრე რომელიმე ქვეყანა ჩემპიონატს არ გამოეთიშება. გამოდის, რომ კლუბები საკუთარი ფეხბურთელების მუნდიალზე გაშვებით საკმაოდ მსუყე სარგებელს ნაყოლობენ, თუ კი მხოლოდ ჯგუფურ ეტაპზე გასამართ თამაშებს ჩათვლით, ანუ გარანტირებულ თანხას, რასაც გუნდები აუცილებლად მიიღებენ. მაშინ 10 ყველაზე შემოსავლიანი კლუბის ჩამონათვალი კი აი შემდეგნაირად გადანაწილდებოდა და გადანაწილდა მადრიდის რეალი. აქ არის საუბარი 3.963 დოლარზე, Manchester City 3.791.000 დოლარი,
ჩელსი 3.522.000, ბარსელონა 3.192.000, პარი სან-ჟერმენი ტოტენჰემი, მანჩესტერი, მონაკო, მიუნხენის ბაიერნი, ლონდონის არსენალი. პირველ კვარტალში საქართველოს ეკონომიკა 5.3%-ით არის გაზრდილი და მოდი გადავხედოთ ეკონომიკის რომელმა მიმართულებებმა აჩვენეს ყველაზე დიდი ზრდა. ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა 13.42% უძრავი ქონების ოპერაციების სფეროში დაფიქსირდა, მეორე ადგილზეა კომუნალური და პერსონალური მომსახურება 13.38%. ხოლო მესამეზე სამთო მოპოვებითი მრეწველობა 11.4%, ეკონომიკა შემცირდა შინამეურნეობების, საქმიანობის, სოფლის მეურნეობის და კავშირგაბმულობის სექტორებში. 2018 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ეკონომიკის ყველაზე მსხვილი დარგი ვაჭრობა იყო. ეკონომიკის 16.9%-ით, მეორე ადგილზე მრეწველობაა 16.6%, ხოლო მესამეზე ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა 10.3%. საქმიანობისთვის ნაკლებად სპორტული და არანაკლებ აზარტულია სტატისტიკური მონაცემების დაკვირვება. სტატისტიკის ეროვნული სამსახური გამოქვეყნებული ოფიციალური მონაცემების მიღმა არის ბევრი პრობლემა, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს. მათ შორის არის турბულენტური და ცვალებადი ფასები, სამწუხარო რეალობა, რომ მხოლოდ მზარდი ტენდენცია ახასიათებს ამ ფასებს და იშვიათი პერიოდულობით კვლევა. ყველა შეამჩნევდა ამ ფასების მატებას ნავთობპროდუქტებზე, რაც ჩვენს ჯიბეზე უკვე აისახა. ამიტომ Forbes-მა შესაბამისი ანალიტიკაც მოამზადა. საწვავის ფასებთან დაკავშირებით მის ერთგვარ სატელევიზიო ვერსიას, მოკლე ვერსიას წარმოგიდგენთ. ევროპის ქვეყნებში ყველაზე ძვირი საწვავი ისლანდიაშია. ნიდერლანდებში ასევე და ნორვეგიაში. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით ამ ქვეყნებში საწვავის ფასი დაახლოებით 25-30%-ით აღემატება ევროპის ქვეყნების საშუალო ფასებს. კერძოდ ისლანდიაში პრემიუმ ტიპის ბენზინის საშუალო ფასი 1.9 ევროს აჭარბებს, რაც დაახლოებით 5 ლარი და 22 თეთრია, რაც ისლანდიაში ღირს საწვავი. დღევანდელი ოფიციალური კურსი დიზელის ფასი 1.76 ევროა, ეს არის დაახლოებით 5 ლარი დიზელზე. ნიდერლანდებში პრემიუმ ტიპის ბენზინის საშუალო ფასი 1.78 ევროა, ანუ 5 ლარი, ხოლო სუპერის ტიპის ბენზინი კი დაახლოებით 5 ლარი და 25 თეთრი ღირს. დიზელის საწვავის ფასი 1.57 евро, ანუ დაახლოებით 4 და 20 ლარს სტოლდება. ნორვეგიაში პრემიუმ ტიპის ბენზინი ლარში გამოხატული არის 4 ლარი და 90 თეთრი, სუპერის ტიპის საწვავი და ბენზინი ეს არის 5 ლარი და 25 თეთრი და დიზელის საწვავი 1.64 ევროა, ანუ გამოდის დაახლოებით 4 ლარი და 68 თეთრი. ყველაზე იაფი საწვავი არის რუსეთში. პრემიუმ ტიპის ბენზინი იქ 63 ევროცენტია, დაახლოებით ლარზე და 80 თეთრზეა საუბარი. სუპერის ტიპის ბენზინი 2 ლარი ღირს, უხეშად 71 ევროცენტი, დიზელი 61 ევროცენტი, ანუ საუბარია ლარზე და 74 თეთრზე. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ საწვავის ფასი ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, როგორებიც არიან სომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, მოლდოვეთი, მოდი კერძოდ სომხეთში გადავხედოთ, 1 ლიტრი პრემიუმ ტიპის ბენზინი იქ საშუალოდ შეადგენს 83 ევროცენტს, ანუ 2 ლარი და 37 თეთრი ღირს. სუპერის ტიპის ბენზინი 87 ევროცენტს, დიზელის საწვავი 82 ევროცენტი, ანუ დაახლოებით ლარებში ეს არის 2 და 34. აზერბაიჯანში 63 ევროცენტი ღირს პრემიუმი ბენზინი, ანუ ლარებში ვიტყვი, მოდი მე მგონი ჯობს ლარი და 80 თეთრი. სუპერის ტიპის ბენზინი აზერბაიჯანში 2 ლარი და 17 თეთრი ღირს, დიზელის საწვავი კი და მისი ფასი დაახლოებით 86 თეთრია. უკრაინაში პრემიუმ ტიპის ბენზინის ფასი არის 2 ლარი და 74 თეთრი, სუპერის ფასი არის 2 და 85 თეთრი, დიზელი კი იქ ღირს 2 და 54. მოდი ნელ-ნელა უკვე გადავინაცვლოთ შემდეგი თემისკენ. შემდეგი თემა, რაც არის და უკავშირდება რა ფასის და ხარისხის საწვავით შეიძლება მარსზე მოხვედრა, მე ჯერ არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ მარსზე, ანუ პლანეტა მარსზე ქართული ვაზის ჯიშის გენერირება იგეგმება. პროექტ სახელწოდებით IX
მილენიუმი კოსმოსური კვლევის სააგენტო განახორციელებს. ამისთვის სამუშაო ჯგუფი იქნება, რომელშიც საქართველოს განათლების მეცნიერების სამინისტრო, საქართველოს ეროვნული მუზეუმი, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, კომპანია Microsoft-ის წარმომადგენელი ნიკოლოზ დობორჯგინიძე და კომპანია Space Farms-ის მომავალი სათბურის წარმომადგენლები ჩედიან. სხვათა შორის პროექტის შექმნაში თავისი წვლილი კომპანია Windforce-მა შეიტანა. წარმატებები მეგობრებს, წარმატებები დედამიწაზე, მარსზე, ვენერაზეც და სატურნზეც ქართულ ვაზს. მე ერთად მოვიკითხო და დავაჭაშნიკოთ როგორი იქნება იქაური ღვინო. ევროკავშირმა ამასობაში დედამიწის ამბებსაც გადავხედოთ, მსოფლიო ეკონომიკას გადავხედოთ, რომელიც რამდენიმე სკეპტიკოსი, ანალიტიკოსის შეფასების საწინააღმდეგოდ იზრდება. და მასთან ერთად იზრდება იმ პირთა რაოდენობაც, ვისაც მოჭარბებული საკუთარი კაპიტალი გააჩნია, შარშან თუ მათი აქტივები თითქმის 11%-ით გაიზარდა, ეს უკვე გამოიხატა იმაში, რომ უკვე $70 ტრილიონი შეადგენს ნიშნული ყველაზე მდიდარი ადამიანებისა დედამიწაზე. მიხვდებოდით ალბათ World Wealth Report 2018-მა Forbes-ამდე მოაღწია. HNWI 2025 წლისთვის 70 ტრილიონიანი ნიშნulis 100 ტრილიონამდე მიღწევას და გადაჭარბებასაც პროგნოზირებს. ამასობაში ევროკავშირმა კიდევ ალუმინისა და ფოლადის იმპორტზე ტარიფების შეერთებული შტატების დაგეგმილ ზრდაზე შესაბამისი და საპასუხო ზომები მიიღო. ამის შესახებ ევროკომისიის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. ევროკომისიამ ვაჭრობის rebalansirების მიმართულებით ევროკავშირის ზომების შესახებ ალუმინისა და ფოლადის იმპორტზე ტარიფების შტატების მიერ დაგეგმილ ზრდაზე საპასუხოდ ეს ზომები ძალაში 22 ივნის შევა და 2 მილიარდ 800 მილიონი ევროს ჯამური ღირებულების საქონელს შეეხება. ესეთი რამ არის განცხადებაში ნათქვამი. შეგახსენებთ, რომ დონალდ ტრამპმა ფოლადისა და ალუმინის იმპორტზე 25 და 10%-იანი გადასახადები დააწესა. მივადგეთ ისევ საქართველოს პრემიერობის კანდიდატის აღარ უკვე პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი მთავრობის ზომის შემცირებაა. ბახტაძემ ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრობის პერიოდში დაანონსა, რომ მთავრობის ზომამ სამომავლოდ 20%-ით შემცირდებოდა. მაშინ მამუკა ბახტაძემ განაცხადა, რომ 2021 წლისთვის მშპ-სთან მიმართებით მიმდინარე ხარჯები არსებული 25%-დან 21%-ამდე შემცირდება. 2017 წელს მთავრობის ადმინისტრაციული ხარჯები ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით, ეხლა გრაფიკსაც გაჩვენებთ, მართლაც შემცირდა 140 მილიონი ლარით და აქედან შრომის ანაზღაურებაზე გაწეული ხარჯი 100 მილიონი ლარით შემცირდა, ხოლო ადმინისტრაციულ შეწყობებზე გაწეული ხარჯი 40 მილიონი. და ეხლა თქვენ გრაფიკზე ნახავთ უკლებლივ ყველა დეტალს, რომელიც წარმოადგენს მიმდინარე ხარჯებს პროცენტულად გაწეულს მშპ-სთან მიმართებაში და ასევე მთავრობის დანაზოგები პროცენტულად მშპ-სთან მიმართებაში. და ფაქტია, რომ აქ ხარჯებს აქვს კლების ტენდენცია, რომელიც ლურჯ დიაგრამაში არის გამოსახული, ხოლო მთავრობის დანაზოგები პროცენტულად მშპ-სთან მიმართებაში შესაბამისად არის წარმოდგენილი წითლად. 2017 წელს, როგორც გითხარით, ეს ყველაფერი 4.90%-ამდე შემცირდა. 2018 წლის ბიუჯეტის მიხედვით მიმდინარე ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის 23.5%-ამდე უნდა შემცირდეს. და პრინციპში შემდგომ უკვე გამოხატული არის ის პროგნოზები, რომელსაც უკვე დეტალურად ნახავთ BMG-ზე. მაგრამ რა ხდება იმ შედარებითი ანალიზიდან გამომდინარე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, სადაც მიმდინარე ხარჯების თანაფარდობას მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში მსოფლიო ბანკი ითვლის. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ეს მაჩვენებელი 2016 წლის მონაცემებით შემდეგია. OECD-ის წევრი სახელმწიფოების საშუალო მაჩვენებელი 27.7%-ია, ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონი 35.3%, უზბეკეთი 18.4%, აშშ 22.7%, გაერთიანებული სამეფო 37.3%, უკრაინა 33.9%, თურქეთი 32.7%, ესპანეთი 19.7%, რუსეთი თითქმის 31%, პოლონეთი 35%, მოლდოვა 31.9%, ლიეტუვა 9.9%, აი ლატვია კი 42.9%. ყირგიზეთს 28.1% აქვს, უგრეთს 43.9%, გრაფიკზე ხედავთ, საბერძნეთი წარმოდგენილია 48.8%, საქართველო 25.8%.
ჩეხეთი 32 და 9-ით, სომხეთი 25 და 6-ით. თუმცა აღსანიშნავია, რომ ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯები არც ერთ შემთხვევაში არ მოიცავს მხოლოდ ადმინისტრაციულ ხარჯებს. და მასში შედის შრომის ანაზღაურება, სახელმწიფოს მიერ გაცემული სოციალური დახმარებები, სუბსიდიები, გრანტები და ყველა სხვა სახის ხარჯები. ანა ლაპიაშვილიც გვიერთება, ქალბატონებო და ბატონებო, მე მას მივესალმები, დარწმუნებული ვარ, ანასაც თემის გაგრძელებიდან გამომდინარე, რაც ეხება ხარჯებს და მთავრობის ზომას, შესაბამისი ანალიტიკა აქვს დანონ დილმშვიდობის. დილმშვიდობის, გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სხვადასხვა ქვეყნების მთავრობის ზომა Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსიც ითვლის დააფასებს და 2018 წლის რეიტინგში ეს კრიტერიუმი საქართველოსთვის იყო გაუარესებული. კერძოდ, მთავრობის ხარჯების ქვეკრიტერიუმში საქართველოს სარეიტინგო ქულა 100-დან 73 დაფიქსირდა. ბოლო 3 წელში მთავრობის ხარჯებმა მთლიან შიდა პროდუქტთან შედარებით 29% შეადგინა, საბიუჯეტო დეფიციტი კი ასევე მთლიან შიდა პროდუქტს თუ შევადარებთ 1,6%-ია. ვალის მოცულობა ასევე მშპ-სთან 44,9% შეადგენს, ესეც Heritage Foundation-ის მიერ არის დათვლილი. მთავრობის ხარჯების კრიტერიუმში საქართველოს საუკეთესო პოზიცია, ანუ 100-დან 55 ქულა 2012 წელს უფიქსირდებოდა. ყველაზე ცუდი შედეგი კი მაგალითად აქვს ბულგარეთს, რომელსაც 60 ქულა აქვს დაფიქსირებული ამ ნაწილში. აზერბაიჯანის შედეგი 59 ქულა, თურქეთის 68 და ხორვატიის შემთხვევაში 31 ქულა ფიქსირდება. თუმცა უკეთეს შედეგს აჩვენებს მაგალითად სომხეთი, რომელსაც აქვს 80 ქულა და ის უმეტესად თავისუფალი სტატუსს ინარჩუნებს. მინისტრის თანამდებობა და მთავრობა, როგორც ასეთი სრულად ალბათ ვერც გაქრება, ვერც გაუქმდება, რაც არ უნდა შევამციროთ და რაც არ უნდა ვთქვათ, რომ შესაძლებელი არის მთავრობის ზომის დაპატარავება, არც იმის თქმა შეგვიძლია, რომ მაგალითად მმართველის არსებობა, როგორც ასეთი, რაც არ უნდა ერქვას მას, ასევე მინისტრი იქნება ხელმძღვანელი თუ პრემიერი, ბოლო 10 წლეულის ან თუნდაც 1000 წლეულის გამოგონება. ბევრჯერ გვისაუბრია მათ შორის იმ პროფესიებზე და სამუშაოებზე, რომელიც დღეს აღარ არსებობს. ან უახლოეს 10 წლეულებში მათი საჭიროება უბრალოდ აღარ იქნება და შესაბამისად გაქრობა ემუქრება. გიორგი, ამჯერად ბოლო 10 წელში გაჩენილი სამუშაოების მოკლე ჩამონათვალი მინდა გავაკეთო მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმის მონაცემების გამოყენებით. მიუხედავად იმისა, რომ 10 წლის არც ერთი არ ვართ, თუ მაინც და მაინც არ დავფიქრდებით და დაუკვირდებით, თითქოს არც უნდა გვახსოვდეს, რომ ზოგიერთი დღეს სანატრელი და საკმაოდ მაღალანაზღაურებადი ვაკანსია წლების წინ საერთოდ არ არსებობდა. აი ასე მაგალითად app developer-ი ამ საქმისათვის ადამიანი პირველად 2007 წელს Apple-ის მიერ iPhone-ის გამოშვებისას და Android-ის შემთხვევაში 2008 წელს გამოჩნდა. დღეს მსოფლიოში კი 6 მილიონი app developer-ია. სოციალური მედია 2000 წლიდან იღებს სათავეს და შესაბამისად სოციალური მედიის მენეჯერებზე მოთხოვნაც სწორედ აქედან შეგვიძლია ჩვენც ავითვალოთ. Uber-ის მძღოლი თან გაიყოლეს პრინციპის მძღოლის მომსახურება 2009 წელს ფიქსირდება, არადა 2015 წლის მონაცემებით მხოლოდ ამერიკაში 327,000 Uber-ის მძღოლს ითვლიდნენ. უახლესი მონაცემები დამერწმუნეთ, რომ ბევრად მეტი უნდა იყოს. კიდევ ერთი საინტერესო საქმეა უპილოტო მანქანების ინჟინრობა. დამოუკიდებლად გადაადგილების უნარის მქონე მანქანებს სჭირდებათ ინჟინრები და ხელოვნური ინტელექტი, კომპიუტერის ღრუბლოვანი მცვლელი. დღეისთვის სხვათა შორის ამერიკული ბიზნესების ნახევარი სწორედ ღრუბლოვან სერვისს იყენებს და პირველად ის არადა 2006 წელს არის გამოყენებული. დიდი მოცულობის ინფორმაციის დამუშავების საჭიროებამ კი გააჩინა მონაცემების ანალიტიკოსის საქმე. მდგრადობის მენეჯერის საჭიროება მას შემდეგ გაჩნდა, რაც კომპანიებმა განახლებადი ენერგიების სადგურებზე დაიწყეს მუშაობა. კიდევ ძალიან საინტერესო საქმეა YouTube-ის შექმნის შემდეგ გამოჩენილი YouTube-ის კონტენტ მენეჯერობა. 1000 წლეულის თაობათა ექსპერტი კიდევ ერთი ახალი პროფესია და დრონის ოპერატორობაც სხვათა შორის ამ ჩამონათვალს შეგვიძლია მივაწეროთ. ზის ელემენტები, განახლებადი ენერგიები ან რაც შენახსენეს, უფრო და უფრო იკიდებს ფეხს თანამედროვე მსოფლიოში ლიდერების ჩამონათვალში. აქ სხვათა შორის შეგვიძლია ავსტრალიელები გამოვყოთ, სადაც დაახლოებით 2 მილიონ სახლზე მეტზე მზის ელემენტები უკვე დამონტაჟებულია. გასული წლის განმავლობაში ყოველდღიურად დაახლოებით 10,000 ცალი ელემენტი მონტაჟდება. ეს ოდენობა საკმარისია იმდენი ენერგიის მისაღებად, რასაც ქვანახშირის გადამამუშავებელი ქარხნისგან იღებენ. მზის ელემენტებს 6-დან 10 წლამდე სჭირდება იმისთვის, რომ დანახარჯი ამოიღოს და თითო სახლი 94,000 ავსტრალიურ დოლარს გამოიმუშავებს. ჯამში თითო სახლი 25 წლის განმავლობაში. ყოველი თვიდან მოკლედ ერთ შემთხვევაში ელემენტები უკვე დამონტაჟებულია
და უკვე შესაძლებელია მუდმივად ენერგიის მოწოდების უზრუნველყოფა. ავსტრალიაში 12 მილიარდი ევროა ინვესტირებული განახლებადი ენერგიაში, ელექტროენერგიის 17% გამომუშავებული განახლებადი ელექტროწყაროებით, 2020 წლისათვის ეს მაჩვენებელი 24%-ს მიაღწევს. ფილიპინებზე 50-ზე მეტი მზის და ქარის სადგურია დაპროექტებული, რამაც 6000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნა. შეგვიძლია ისიც აღნიშნოთ, რომ გარემოზე ზრუნვა და შესაძლოა განახლებადი წყაროებისგან მიღებული ელექტროენერგია კიდევ ერთი მიმართულებაა, რომელსაც თანამედროვე მსოფლიო ფეხს უწყობს. ამ ნაწილში კიდევ უფრო მცირე წვრილი შეტანა შეიძლება, მაგალითად ველოსიპედები და ამაზე ბევრჯერ გვისაუბრია, რომ ამსტერდამი ნომერ პირველი ქალაქია და სადაც ყველაზე მეტი ადამიანი გადაადგილდება ველოტრანსპორტით და ეს მე მგონი ჩვენს მაყურებელს კარგად ახსოვს. ამჯერად ნიდერლანდების კიდევ ერთ ნოვაციაზე უნდა მოვყვეთ, თან ძალიან მოკლედ. პირველი მიწისქვეშა ველოპარკინგი გააკეთეს და საკმაოდ დიდი. ველოსიპედის პარკინგის ინფრასტრუქტურა ურეხტის სადგურის ქვეშ არის მოწყობილი. გაჩერებაზე მისული ველომძღოლები კი ტრანსპორტის პარკირებისათვის მუდმივად აქამდე კონკურენციაში იყვნენ, ვინ დაასწრებდა და ვინ დააყენებდა საკუთარ ველოსიპედს. ახლა უკვე 6000 ადგილია მათთვის საგანგებოდ მოწყობილი და ამისთვის 3 სართულიანი პარკინგი აშენდა. შემდეგი წლისათვის მოცულობა 12500 ველოსიპედს დაიდევს. მოკლედ, ველოსიპედით მოსარგებლეებს სადგომის გამოყენება 24 საათის განმავლობაში კვირაში 7 დღე შეუძლიათ და თუ კი მხოლოდ 24 საათით გამოიყენებენ ამ პარკინგს, მაშინ პარკირება ყველასათვის უფასოა. ველოსიპედებით ყოველდღიურად მოსარგებლეთა რაოდენობა საქართველოში ჯამში იმდენი, რამდენიც პარკინგზე ეტევა, ჯერ ნამდვილად არ არის, თუმცა იდეა სუპერ მშვენიერია, ვინც ჯანსაღი ტრანსპორტის გამოყენება ჩვენთანაც მალე გაიზარდოს. ბოლო დროს ხშირად და ბევრს საუბრობთ გარემოს დაბინძურებაზე, საცობებზე, ავტომობილების ბოლქვის მომწამლელობაზე და პრობლემებზე, რომელიც ამ მიმართულებით ყველას გვაწუხებს. ბევრს საუბრობთ და გამოსავლის გზებსაც ჩვენი თვებს ახავთ. ზოგჯერ გაურკვეველი ადრესატით მოუწოდებთ ყველას, გარდა საკუთარი თავისა შეამცირონ გარემოს დაბინძურება. მოგწონს ევროპული ქალაქები ველოტრანსპორტით და გარემო, სადაც ჩავბოლში არ ვიხრჩობით. აი ესეთ საუბრებს ყველგან შეხვდებით ტრანსპორტში, ქუჩაში, სამეგობრო წრეში, სატელევიზიო ეთერებში, მათ შორის ჩვენთანაც ამ სტუდიაში, როცა ამ ბევრს ვჯერობთ უკეთესი გარემოს საჭიროებაზე და შესაძლებლობაზე. ლაპარაკი არ ვიგიჭირთ საქმით. ქცევა კი, აი ეს ნამდვილად სიმართლეა, ხშირად ისე ნამდვილად არ გამოგვდის. ეს ეტაპი, სხვათა შორის წარმატებით ტერაბანკმა ერთი ნაბიჯით გადალახა და ველოსიპედისა და ჯანსაღი ცხოვრების წესის მოყვარულებს 12 ივნისიდან 15 აგვისტომდე ველოსიპედით სარგებლობას ბანკის არსებული თუ ახალი მომხმარებლები ნებისმიერ დროს სრულიად უფასოდ შეძლებენ. დღეს მათი მასპინძლები ვიქნებით, თუმცა სრულიად სხვა თემაზე. დავგეგმეთ საუბარი. აი კიდევ ვინ შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში, ვნახოთ ვიდეო ანონსი. 21 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ვანა გოგლიძე და ეკა გიგაური. გვესტუმრება თამარ ჩიკოგიძე და თათია სადრაძე. მასპინძლობთ აკაკი სანიკიძეს, ზაზა აბაშიძეს და ეგნატე შამუგიას. ლიკა ქარდავა სტუმარი, ლიკა გოდერძიშვილი იქნება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ამუკა ბახტაძე გადასახადების ადმინისტრირებაში ბლოკჩეინ ტექნოლოგიების გამოყენებას გეგმავს. საქართველოს ავიაციო რალს უმასპინძლებს, აი გუდაურის მიწათსარგებლობის გეგმა კი კანადურმა ეკო-საინმა დაამუშავა. ეს გუდაურია. სოფლიო მილიონერების, მილიარდერების უпростоრად საერთო ქონება 2017 წლის განმავლობაში 10.6% გაიზარდა და 70 ტრილიონს გადააჭარბა. World Wealth Report 2018 დაანონსებული დასაწყისში გასაოცარი პროლოგისა. გასულ წელს შეძლებული ადამიანების რიცხვი არის 1.6 მილიონით გაზრდილი. ანუ 1.600.000-ით გაიზარდა ჯამში მათი რაოდენობა და მათი 3/4 ჩრდილოეთ ამერიკაზე და აზია წყნარი ოკეანის რეგიონზე მოდის. ორგანიზაციის კვლევის მიხედვით იმ ადამიანების რიცხვი, რომლის ქონებაც 1 მილიონ ამერიკულ დოლარს აღემატება, ჩრდილოეთ ამერიკაში არის განსაკუთრებით გაზრდილი, შემდგომ უკვე ევროპაში, აზია წყნარის ოკეანის რეგიონში და ახლო აღმოსავლეთში.
ლათინურ ამერიკაში ისინი 600,000-ზე მეტნი არიან, აფრიკაში 170,000-ზე მეტი, შეერთებულ შტატებში, გერმანიაში, ჩინეთში და იაპონიაში 2017 წლის ბოლოსთვის მსოფლიო მილიონერების 61%-ზე მეტი ცხოვრობს. მილიონერების ქონება გასული წლის განმავლობაში მსოფლიოს ყველა რეგიონში არის გაზრდილი. მაქსიმალური ზრდა დაფიქსირდა ასია წყნარი ოკეანიის რეგიონში 14.8%. და ჩრდილოეთ ამერიკაში 10.3%. გერგი, აზიელი მდიდრების ქონება შეფასებულია ჯამში 21 ტრილიონ 590 მილიარდ დოლარად, ჩრდილოეთ ამერიკელების 19 ტრილიონ 790 მილიარდ დოლარად და ევროპელების 15 ტრილიონ 850 მილიარდ დოლარად. მსოფლიო მილიონერების ქონების მესამედი აქციებში ინახება ცოტა ნაკლები 27.2% ფულად სახსრებში და უძრავ ქონებაში მოდის მათი ნაწილის 16.8%. ორგანიზაციის პროგნოზის მიხედვით მდიდარი ადამიანების შემოსავლები უკვე 2025 წლისათვის 100 ტრილიონ დოლარს მიაღწევს. ეს კი სამჯერ მეტია ვიდრე მაგალითად 2006 წლის მონაცემები. World Health Report-ის მსოფლიოს 71 ქვეყნის მონაცემების მიხედვით არის შედგენილი, რომელთა წილი მსოფლიო შემოსავლებში არის 98%. აი ამ მსოფლიო მიმოხილვის შემდეგ კი უკვე საქართველოს ბიზნეს სიახლეებზე უნდა გადმოვინაცვლოთ და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ბახტაძე პრემიერ-მინისტრად და მის მიერ წარდგენილი დროებითი სამთავრობო კაბინეტის შემადგენლობა უკვე მინისტრებად დამტკიცებულია. ჯერ კიდევ კენჭისყამდე და ნდობის გამოცხადებამდე გაკეთებული განცხადებიდან მთავარი აქცენტის გაცნობას იმჯის კითხველი გუშინვე შეძლებდა, თუმცა რამდენიმე დილიდან გადავხედოთ. მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ ყველა გადასახადი თღების გარდა იქნება ბლოკჩეინ ტექნოლოგიით განვითარებული. მისი თქმით, საგადასახადო ადმინისტრირების ნაწილში ტექნოლოგიების დანერგვის კუთხით ქვეყანას აქვს პროგრესი, თუმცა ჩამორჩება ამ კუთხით ისეთ ქვეყნებს, რომელთა ეკონომიკაც ციფრული ტექნოლოგიებით ეფექტურად ვითარდება. მისივე თქმით, საქართველოს უნდა აიღოს ორიენტირი ესტონეთზე, რომელმაც ციფრული რევოლუცია მოახდინა. პრემიერ-მინისტრობის ჯერ კიდევ კანდიდატის სტატუსის მქონე ბახტაძე მომავალ წელს საპილოტო პროექტის პრეზენტაციაც დაანონსა. ზოგადად ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პროგრესი ციფრული ტექნოლოგიების დანერგვის თვალსაზრისით, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ჩამოვრჩებით ამ კუთხით ისეთ ქვეყნებს, რომელთა ეკონომიკა ეფექტურად იმართება და ბუნებრივია სწორედ ასეთი ქვეყნები უნდა იყოს ჩვენი ორიენტირი. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ავიღოთ ორიენტირად სწორედ პატარა და მოქნილი ქვეყნები, რომლებმაც შეძლეს და მოახდინეს ციფრული რევოლუცია. აქ შეგვიძლია ესტონეთის მაგალითი მოვიყვანოთ, ფინეთის და ასევე სხვების. კიდევ ერთი განცხადება, რომელიც მამუკა ბახტაძეს ეკუთვნის, ეს პენსიებს უკავშირდება. მისი თქმით, პენსიების ზრდისთვის მთავრობამ 400 მილიონი ლარი უნდა გამოყოს, მომავალ 2 წელიწადში კი პენსია 20 ლარით გაიზარდოს. გუშინვე მან პროფესიული განათლების მნიშვნელობაზე ისაუბრა და თქვა, რომ ეს უმუშევრობის პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზაა. უნდა ვიყოთ მაქსიმალურად აქტიურები, რომ რამდენიმე ათეული ცენტრი შევქმნათ ქვეყნის მასშტაბით და აქტიურები უნდა ვიყოთ, რომ ვინც დაამთავრებს პროფესიულ სასწავლებელს უმოკლეს ვადებში დასაქმდეს, აღნიშნავს მამუკა ბახტაძე. ჯერ ისევ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის სტატუსით მან ფისკალურ რისკებზეც ისაუბრა. მისი თქმით, ქვეყნის ბიუჯეტის ნახევარზე მეტი 300 კომპანიის მიერ ივსება, რაც ფისკალური კუთხით რისკის შემცველია. ამ კონტექსტში მან მცირე ბიზნესის განვითარების აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ გაგრძელდება ახალი ინიციატივები და პროგრამები მცირე ბიზნესისათვის, ასევე დაწესდება საგადასახადო შეღავათები, რაც მეწარმეებს უფრო დიდ ბაზრებზე გასვლის საშუალებას მისცემს. წარმატება და წარუმატებლობა სიღარიბის დაძლევაში რეალურად გადის მთავარ ამოცანაზე. ეს არის მცირე და საშუალო მეწარმეობის ხარდაჭერა. თითეული ჩვენი ინიციატივა, რომელიც წაახარისებს მცირე მეწარმეობას, რომელიც გაზრდის მცირე მეწარმეობის წილს კლიან შიდა პროდუქტში, ეს იქნება ყველაზე ადეკვატური პასუხი იმისთვის, რომ ჩვენ სიღარიბე დავამარცხოთ. მე მინდა ყველას შეგახსენოთ, რომ სამწუხაროდ გვაქვს ძალიან დაბალი მაჩვენებელი მთლიან შიდა პროდუქტში მცირე ბიზნესის. პირველი, მეორე, ჩვენ ეს გარკვეულ რისკებს ვიქმნის მათ შორის ფისკალის სახითაც, ვინაიდან ბიუჯეტის
დაახლოებით 50% ფორმირდება მხოლოდ 300 კომპანიის მიერ და ეს არის ძალიან მძიმე ფაქტორი. საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მექანიზატორმა ტექნიკის გასხვისება დაიწყო. განსხვავებული ტექნიკა მოიცავს 300 ერთეულ ტრაქტორს და 1000 ერთეულამდე მისაბნელს, რომლებიც ეტაპობრივად გაიყიდება ელექტრონული აუქციონის მეშვეობით. 23 ივნისიდან 29 ივნისის ჩათვლით კი საქართველოს საავიაციო რალის უმასპინძლებს ევროპულმა რალიმ სტარტი ჯერ კიდევ 16 ივნისს საფრანგეთში აიღო. დადგენილი განრიგით სლოვენიის, ხორვატიის, სერბეთის, ბულგარეთის და თურქეთის საჰაერო სივრცეში ფრენის შემდეგ 23 ივნისს 18 ერთეული მცირე ზომის საჰაერო ხომალდი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში დაეშვება. საჰაერო ხომალდების მფლობელები, პილოტები და მათი თანხმლები ტურისტები კი საქართველოში ერთ კვირას გაჩერდებიან. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთვის მიწოდებული ფრენის გეგმის მიხედვით საავიაციო რალის ქართული ნაწილი ასეთი მარშრუტით იქნება. 24 ივნისს გაფრენა ბათუმიდან ნატახტარის აეროპორტში შესრულდება, 25 ივნისს უკვე ნატახტრიდან თელავის მიმართულებით და 26-ში ნატახტრის აეროპორტში დაბრუნდება. 27 ივნისს კი მესტიაში და 28 ივნისს მესტიდან უკან დაბრუნება ქუთაისშია დაგეგმილი. ასევე 29 ივნისს საჰაერო ხომალდები უკვე საქართველოს საჰაერო სივრცეს დატოვებენ და ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ისინი სამსუნის მიმართულებით გაემგზავრებიან. გუდაურის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა კანადურმა კომპანიამ ეკოსაინმა დაამუშავა. პროექტი დაგეგმილია საბაგირო გზების და სათხილამურო ტრასების მშენებლობა, ასევე 18 ძირითადი საბაგირო გზის მოწყობა, რომლებიც შეიძლება გამოყენებული იყოს მგზავრების გადასაყვანად მთის მაღლობებზე ღირსშესანიშნავი ადგილების დასათვალიერებლად, როგორც ზამთრის, ასევე ზაფხულის პერიოდში. სამთო სათხილამურო კურორტის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა კი კურორტზე არსებული საკუთრებებისა და მიმდინარე ტერიტორიების განვითარების გრძელვადიან ხედვას მოიცავს, სადაც გუდაური მთელი წლის განმავლობაში აქტიურ განვითარებულ რეგიონული დანიშნულების კურორტად მოიაზრება. ბიჯორჯიას პროდუქციით აზერბაიჯანში დაინტერესდნენ და ნიმუშები ერთ თვეში უნდა გაიგზავნოს. ასევე ბიჯორჯიამ საკუთარი პროდუქცია ჰონკონგშიც უნდა გააგზავნოს, სადაც სწორედ მათი პროდუქტით დაინტერესება გამოთქვეს და როგორც კოოპერატივში ამბობენ, აქ ერთ თვიან ვადაში უკვე საექსპორტო ამანათის გამგზავრება არის დაგეგმილი. აჭარის კოოპერატივი ბიჯორჯია ქართულ ბაზარზე უკვე 3 წელია, რაც გამოჩნდა მეფუტკრეობის კოოპერატივი, რომელშიც 19 მეფუტკრეა გაერთიანებული თაფლს, თაფლის არაყს, თაფლის ღვინოს და ქართულ ჩირზე დამზადებულ თაფლს აწარმოებს. BMG-სთან საუბრისას კოოპერატივის თავმჯდომარე ამბობს, რომ ქართულ ჩირზე დამზადებული თაფლი ბაზარზე განსაკუთრებული სიახლეა. კოოპერატივი ემპარგის პროექტის საშუალებით დაფინანსდა და სხვადასხვა მანქანა დანადგარები შეიწინეს. ისრაელიდან ინვესტიციით ქარელის რაიონში სოფელ ქვენატკოცაში საქართველოში პირველი ხილის გაყენვის საწარმო გაიხსნა. საწარმო წელიწადში 4000 ტონა ქართულ ხილს დაამუშავებს და ექსპორტზე ევროპისა და ისრაელის ბაზრებზე გაიტანებს. საწარმოში $2 მილიონი ინვესტიცია ჩადებული. ინვესტორმა 130 სამუშაო ადგილი შექმნა, ხელფასები კი დაახლოებით მათივე ინფორმაციით 400-დან 1000 ლარამდე იქნება დასაქმებულთათვის. ბავარიას ლუდის ფესტივალი კი აფხაზეთის მთებიდან უკვე იმერეთში ინაცვლებს. 21 ივნისს ფესტივალს ამჯერად ქუთაისი მასპინძლობს. ქართული ლუდის კომპანიაში ამასთან დაკავშირებით ამბობენ, რომ ფესტივალი საკმაოდ მასშტაბური იქნება და იქ მისულ საზოგადოებას ძალიან ბევრი სიურპრიზი ელოდება, სადაც სხვადასხვა პრიზებთან ერთად ბავარიას სამშობლოში მოგზაურობის სრული პაკეტიც გათამაშდება. ბავარიას ლუდის ფესტივალმა სტარტი სოფელ რუხიდან აიღო, სადაც 16 ივნისს უამრავმა ადამიანმა მოიყარა თავი. გარდა სასიამოვნო და მხიარული ატმოსფეროსი, მათ როგორც თავად კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, ჰქონდათ საშუალება, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პრიზი მოეკოთ და რა თქმა უნდა დაეგემოვნებინათ ლუდი. პირველი სუპერ პრიზის მფლობელებიც უკვე ცნობილია, ისინი აბაშაში მცხოვრები დავით განხუკიძე არიან და ამსტერდამში მოგზაურობის შესაძლებლობა ექნებათ. დანარჩენ 9 გამარჯვებულთან ერთად კი ბავარიას ჰოლანდიაში მგზავრობის უზრუნველყოფა მოუწევს. ბიზნესი ახლებების შემდეგ ახლა დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვას გავეცნოთ.
ლარი გამყარდა, 2 ლარი და 55 ლარიან ნიშნულზეა ისევ ევროც 2 ლარი და 84 თეთრი ღირს, ლირა 51 თეთრი. მიუხედავად იმისა, რომ გუშინდელი ვაჭრობის შედეგად მცირედ გაიყარა პოზიციები და ფუნტ სტერლინგი კვლავ 3 ლარი და 23 თეთრია. პირველი ქართული საფოსტო მარკის 100 წლის იუბილეს აღსანიშნავად ეროვნული ბანკი 5 ლარიან მონეტას მოჭრის. ეროვნულმა ბანკმა მონეტის დიზაინის შესარჩევად კონკურსი გამოაცხადა. მონეტა ეძღვნება 1919 წლის 26 მაისს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსების პირველი წლისთავის აღსანიშნავად მიმოქცევაში გამოსულ პირველ ქართულ ეროვნულ საფოსტო მარკას 10 კაპეიკის ნომინალით არის საუბარი ესე. კოლექციო მონეტა ვერცხლისგან იჭრება, დასაშვებია როგორც მრგვალი, ასევე მართკუთხა ფორმის დიზაინიც. ესეთი ამბები აქვს ეროვნულ ბანკს. ამინდის პროგნოზი ვნახოთ და შემდგომ უკვე წავიდეთ პროლოგის ეპილოგისკენ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში დღეს ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლენების მომატება. დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და აღმოსავლეთ საქართველოს შესაძლოა იყოს სიტყვაც. ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს, როგორც სააგენტოდან გვატყობინებენ. სოხუმში 30 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, ისევე როგორც ბათუმში და 29 გრადუს ველოდებით მაქსიმალურ ტემპერატურას. ხობულეთშიც ანალოგიურად 29 გრადუსი იქნება და ფოთში 30 გრადუსი. ქუთაისში 32 გრადუსია ნავარაუდევი, ზუგდიდშიც 32 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 30. ონში დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს და აქ 29 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, გორში 32 და აქაც საღამოს მცირე წვიმას ველოდებით. ცხინვალში 31 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. მარნეულში საღამოს იწვიმებს და 32 გრადუსია ნავარაუდევი, რუსთავშიც ანალოგიურად წვიმას და 33 გრადუსს ვარაუდობენ. ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან ასევე წვიმა იქნება ელჭექით და 29 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. ორჯამში უმეტესად უნალექო დღეა მოსალოდნელი და 30 გრადუსი. ბაკურიანში ასევე დღის მეორე ნახევარში იწვიმებს და 22 გრადუსი დაფიქსირდება. ახალქალაქში კი უნალექო ჩაევლის დღე, თუმცა აქაც 22 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მაჩვენებელი. სტეფანწმიდაში ჰაერი მხოლოდ 18 გრადუსამდე თბება და დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ველოდებით. თელავში 32 გრადუსი იქნება. დედაქალაქს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლენება მოიმატებს, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმაც დღის მეორე ნახევარში. ქარიც იქროლებს ცვალებადი მიმართულებით და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 30 გრადუსი. მადლობა ანას, გავიდით რეკლამაზე. ახლობით 8-9 წუთში ჩვენ გავაგრძელებთ საქმიანი დილას. 21 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ვანა გოგლიძე და ეკა გიგაური. გვესტუმრება თამარ ჩიკოგიძე და თათია სადრაძე. მას პინძლობთ აკაკი სანიკიძეს, ზაზა აბაშიძეს და ეგნატე შამუგიას. ლიკა ქარდავა სტუმარი ლიკა გოდერძიშვილი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. სურსათის უვნებლობის სტანდარტების შესახებ ბევრი გვისაუბრია, როგორც საკმაოდ ცნობილი, ისე ნაკლებად პოპულარული საწარმოების კონტექსტში. აღმოჩნდა, რომ სხვადასხვა ზომის და სექტორის წარმომადგენელი კომპანიებისთვის ის ერთნაირად მნიშვნელოვანია ISO სტანდარტების მოთხოვნის შესაბამისად ბიზნეს და წარმოების პროცესების მართვა და ამის დამადასტურებელი სერტიფიკატის ფლობა. გორის საკონსერვო ქარხანა კულა დღეს საქართველოში მგონი უკვე ყველასთვის ცნობილი ბრენდია და დარწმუნებული ვარ არაერთი პროდუქტით თან. ასეა, კულა დაფუძნებიდან სულ მცირე პერიოდში მოიპოვა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების წარმოებლის სახელი, გაბრენდდა და საქართველოში ნატურალური წვენების წარმოებაში ლიდერიც გახდა. არის თუ არა გადამწყვეტი სურსათის უვნებლობის სტანდარტის ISO 22000-ის დამადასტურებელი სერტიფიკატი. არის თუ არა გარანტია იმისა, რომ კულას მიერ წარმოებული პროდუქციის ხარისხი და სანდოობა ეჭვის ქვეშ არ დგება. აი ამ კითხვით
დავიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმართან, მასთან ბევრი გვაქვს სასაუბრო. ჩვენი სტუმარია ვანო გოგლიძე, კულას დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი ბატონო დილოშიდოვის. მოგესალმებით. რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა პროცედურებია, რა არის ISO 22000 ბიზნესისთვის, რას ნიშნავს, რომ კოლეგებს, ადამიანებს, ვინც ახლა ძირითადად საქმიანები გვისმენენ, რომ აუხსნათ, რამ მოუტანა კულას ამ სერტიფიკატის მიღება. აღნიშნული სერტიფიკატი უკვე რამდენიმე წელია მივიღეთ ჩვენ გერმანული კომპანიიდან. მანამდე რა თქმა უნდა იყო დიდი შრომა. ქონდა 9001 ხაზთან ერთად, შემდეგ რაღაც ეტაპზე დავიწყეთ მომზადება 22000-ზე გადავსულიყო. რატომ გადაწყვიტეთ და რატომ დაგჭირდათ? აი ეს მიზეზები იყო რამე, თქვათ, მოთხოვნები, წინაპირობები, როდესაც პროდუქციის გავრცელება ხდებოდა და დღეს რა პრობლემებს რისი საშუია 22 ISO 22000? პირველ რიგში ISO 22000 არის შენი კომპანიის წინსვლის საშვი. ეს იქიდან გამომდინარე, რომ თუ კომპანია ორიენტირებულია ევროპაზე, ხარისხიან პროდუქტზე, ISO 22000 ეხმარება კომპანიას, რომ გააკეთოს პროდუქციის მიღებიდან მის გასაღებამდე ყველა ეტაპი იყოს გაკონტროლებული, ყველა ეტაპზე იყოს მიღწევადობა და იყოს იმის უზრუნველყოფა, შენი პროდუქცია იქნება უვნებელი და შეამოწმებს როგორც ნედლეულის მიღებიდან, ასევე მის საბოლოო მომხმარებლამდე. იყო შემთხვევები, თავიდან არავის ახალისოს ნერგან იყო შემთხვევები, როდესაც რაღაცა პერიოდში გაგეპარება რაღაცა ცირეოდენი რაღაც დარღვევა ის და აი ეს შემთხვევაში ყველაფერი ფიქსირდება და შეგიძლია უკან სვით მიხვიდე თუ რამ გამოიწვია ან იქვე დაინახო თუ ეს რა შედეგს მოგიტანს. როდესაც კომპანია ორიენტირებულია ევროპის ბაზარზე, როდესაც კომპანია ორიენტირებულია ნატურალურ პროდუქტებზე, ხარისხიან პროდუქტებზე და მას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ შეცდომები დაუშვას. ეს ISO სტანდარტი გეხმარება იმაში, რომ ნაკლებად შეცდომები დაუშვა. გერმანული წუხსუდი, რომელიც იყო შემოწმებელი. მე ვიცი, რომ ისინი ამ სამუშაო პროცესში რბილად რომ ვთქვა, საჩუქარი ხალხი არ არის და ძალიან სკრუპულოზურად ადევნებენ თვალყურს ყველაფერს. როგორ დაიწყო წლების წინ მათთან ურთიერთობა ბატონო და როგორ ჩამოყალიბდა საბოლოო ჯამში უკვე სერტიფიკატის ვალიდაციით? არსებობს ესეთი კომპანია, როგორც არის მენეჯმენტ სისტემი საქართველოში, რომლებიც არიან TÜV-ის პარტნიორები, წარმომადგენლები საქართველოში. ჩვენ როდესაც ვარჩევით კომპანიას, რომელიც გააკეთებდა სერტიფიკაციას, მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ყოფილიყო ისეთი კომპანია, რომელიც რეალურად შეასრულებდა იმ სამუშაოს, რაც მოთხოვნებით ჩვენ გვქონდა. რეალურად მოგცემდა სერტიფიკატს, რეალურად იქნებოდა ყველაფერი გამჭვირვალედ და მივიღებდით საბოლოო ჯამში იმ პროდუქტს, რაც ჩვენი მოთხოვნა იყო. ესეთი აღმოჩნდა მენეჯმენტ სისტემში, TÜV-ის მეშვეობით. რა თქმა უნდა, გერმანელები არ არიან საჩუქარი, მაგრამ არც ქართველები არ არიან საჩუქარი, იქიდან გამომდინარე, რომ გერმანელების ჩამოყალიბებული კომპანია და პარტნიორი კომპანია უფრო მეტს აკეთებს, ვიდრე გერმანელები, რომ არ დაუშვან ის რამე შეცდომა. დაწყებიდან კომპანიამ ხელშეკრულების გაფორმებიდან უკვე ჩაერთნენ მათი სპეციალისტები, მათი კონსულტანტები, დავიწყეთ აქტიური მუშაობა, აკეთდა ყველა ეტაპზე კრიტიკული წერტილები შემოწმდა თუ რა უნდა გაკეთდეს ამისთვის, დაიგეგმა სპეციალური გეგმა, რამდენიმე თვე დასჭირდა ამ ყველაფერს და წლის ბოლოს მე ჩამოვიდნენ სპეციალისტები, რომლებმაც შეამოწმეს, ნახეს და ეტაპობრივად მოდიან და ყოველ წელს კულას საექსპორტო ბაზრებს არასდროს უჩიოდა. მას შემდეგ რაც ISO 22000 მიიღო, ამან დამატებით რა შეძინა კომპანიას? ამან დამატებით შეძინა, რომ უფრო დამაჯერებლად გავდივართ საექსპორტო, უფრო აღარ გვეშინია ნებისმიერი ჩვენი პროდუქტი, ჯერ შიდა ლაბორატორიები გვაქვს ჩვენ კულაში, სადაც მოწონება როგორც ISO-ს მიმართულებით, ასევე ჩვენი მიკრობიოლოგიური მიმართულებით და ნებისმიერ ბაზარზე, რომელიც საიდანაც მოდის ჩვენთან პარტნიორი და უნდათ რაღაცა მოთხოვნა შეუსრულოთ, იმას თავისუფლად ვასრულებთ, იმიტომ რომ
აი ისოც გეხმარება ამაში რა თქმა უნდა, თუმცა პროდუქციას ხალისხიანია. ერთი სხვა თქვენს ახსენეთ, რომ საკმაოდ რთული, სკრუპულოზური და რუტინული საქმე არის ISO სერტიფიკატის ფლობის პარალელურად, რომ ყველა ის მოთხოვნა, რაც არსებობს, ყოველწუთიერად ფაქტობრივად მოწმდებოდეს და გაკონტროლებული იყოს. მეორეს მხრივ აი გიორგიმაც ახსენა, როცა ბაზარზე შესვლა ხდება, რომ მithumetes უცხო ბაზარზე შესვლა ხდება ან ახალ თქვათ მოთხოვნაზე პასუხს სცემთ, რას ISO-ს გარდა კიდევ რა დამატებით მოთხოვნებს გიყენებენ ისინი და რეალურად რა კითხვებზე პასუხი არის მათთვის ISO სერტიფიკატის ფლობა კომპანიისგან, რომელიც გარკვეულ პრეტენზიას აცხადებს, რომ მისი პროდუქცია იყოს წარმოდგენილი ამა თუ იმ სივრცეში. მათი მოთხოვნა სხვადასხვა ქვეყნიდან გამომდინარე სხვადასხვა მოთხოვნები აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში უნდა იყოს უვნებელი პროდუქტი, პირველ რიგში უნდა იყოს ხალისხიანი პროდუქტი და ამ სერტიფიკატის მიღმა ჩნდება ესეთი კითხვები, თუ ეს სერტიფიკატი არის უკვე იმის ნიშანი, რომ ამ მიმართულებით ყველაფერი წესრიგშია კონკრეტულ კომპანიაში. ეს სერტიფიკატი მაგის გარანტიას არ იძლევა, მაგრამ იძლევა იმას, რომ ეს კომპანია, რომელმაც გაუკეთა სერტიფიცირება, არის ცნობილი კომპანია, ისინი არ დაუშვებენ იმას, რომ თავის სერტიფიცირებულ კომპანიას არ ქონდეს რაღაცა, ან დარღვევით ქონდეს რაღაცა აკეთებული, ამიტომ სერტიფიკატი გეხმარება ყველანაირად, რომ ის ასე რომ ვთქვათ, პირველი კარი ღიაა, მაგრამ დამატებით უკვე გჭირდება ის ანალიზების პასუხები, ის ლაბორატორიული დასკვნები, რომლებიც უნდა გადაუგზავნონ, რომელსაც იქაც შეამოწმებენ პროდუქცია რომ ჩავა უცხოეთში. პარალელურად ამ ხარისხის სერტიფიკატზე საუბრისა, მე სიახლეებით მაინტერესებს, მინდა ეს ეთერი გამოვიყენო, რაც ხდება კომპანიაში, მიმდინარე 2018 წელს, როგორი მონაცემებია ტლევანდელი და რა მაჩვენებლებით გეგმავთ მის დასრულებას, რაიმე ახალი პროდუქციის გეგმები ხომ არ არის და სიახლეების საექსპორტო ბაზრებიდან. მე მინდა აღიხსნათ, ჩვენი კომპანიას ISO სერტიფიკატი აქვს რამოდენიმე მიმართულებით. როგორც იცით, ჩვენ ყველაზე ცნობილი წვენების წარმოებაში ვართ. წვენების გარდა კომპანია კულა აწარმოებს მურაბებს, ჯემებს, კომპოტებს, ნილებს. ამიტომ ჩვენ პირველი ავიღეთ ISO სერტიფიკატი 9001 წვენებზე, შემდეგ გადავედით სხვა ეტაპზე 22000 უკვე აგვეღო. იგივე ტყემლებზე, იგივე ჯემებზე, მურაბებზე და შარშან პირველად მივიღეთ ახალი ISO სერტიფიკატი, ავიღეთ, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ხორცის წარმოება. ხორცის წარმოება არის ძალიან ესეთი სკრუპულოზული და დიდი რისკის მქონე და პირველი რაც დავიწყეთ აწარმოებასთან დაასებასთან ერთად და აშენებასთან ერთად ISO სტანდარტზე მუშაობა, რომ თავიდანვე აშენებულიყო ISO სტანდარტები და თავიდანვე ყოფილიყო ეს აწარმო იმ კატეგორიაში, რომ არ გაჩენილიყო შემდეგ შეკითხვები. ამიტომ ჩვენ გამოვუშვით ისეთ ქართული ნაციონალური გაზეთს არის ჩაქაფული, ჩაშუშული, ბუღლამა, ყაურმა და ამ შემდეგ და ამ მიმართულებითაც ავიღეთ ISO სერტიფიკატი. ჩვენ ხორცის პროდუქტებსაც აქვს არა მარტო სურსათის უვნებლობის სერტიფიკატი, რომელიც საქართველოს შეამოწმა, არამედ ISO სერტიფიკატის სიახლეებსაც შეეხება წლის ბოლომდე გეგმავთ ახალციხეში ახალი საწარმოს გაშვებას, რომელიც გამოუშვებს ბიოწვენებს. ჩვენ ორიენტაცია ავიღეთ, ევროპაში ძალიან მოთხოვნადია ამჟამად ორგანული და ბიოწვენები და ახალციხეში იცით ალბათ, რომ ახალციხე ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა რეგიონია საქართველოში. იქ უმეტესად ხეხილი არის წამლება და ახალციხეში გვექნება პირველი ბიოსაწარმო, რომელიც გამოუშვებს ბიოწვენებს და თქვენ დაანონსეთ ეს წინასწორობისას დღეს რა ეტაპზეა საწარმოს მშენებლობა ასეთ დეტალებზე როგორც ვიძახით სექტემბერში უკვე პირველ ხილს მიიღებს ჩვენი რეგიონით სექტემბერში ოქტომბრის დასაწყისში უკვე ხილს მიიღებს დავიწყებთ გადამუშავებას. ამის გარდა კომპანია კულას აქვს კიდევ ერთი ახალი სიახლე, ჩვენ ვიწყებთ ჩირის მშრალი ჩირის უფრო ზუსტად რომ ვიტყოდ მშრალი მურაბების გამოშვებას ვიწყებთ ჩურჩხელების გამოშვებას ეს უკვე ამ თვის ბოლოს უკვე ბაზარზე იქნება საქართველოს ბაზარზე და მის სახელწოდება იქნება ქართული ნაციონალური კანფეტი ჩურჩხელა კულას ჩურჩხელა თქვენ ანასებდით ბაღების გაფართოებასაც და ანუ თქვენი პროდუქტის მიღების შესაძლებლობის გაზრდასაც ამ ნაწილში წელს მოსავლის რაოდენობა რამდენად გაიზრდება და რამდენი პროცენტით იქნება უკვე თქვენივე მოსავალი გადამუშავებული კულას საწარმოებში
წელს ისედაც კარგი მოსავალი აქვს ლიანად საქართველოში არ ყოფილა დიდი ყინვები, ამიტომ ხილის კაი მოსავალს მივიღეთ უკვე ეს იყო ტყემალი, ბალი, კაკალი, ეს ყველა ხილი უხვად იყო და არ ვენდოდით ჩვენი ბაღების რა თქმა უნდა გავაშენეთ, მაგრამ ბაღის გაშენებას ისეთ პერიოდი სჭირდება 3 წელი. წელს უკვე მოგცა ნიშნები ჩვენი მალუვლებმა, მოგცა ნიშნები ჩვენმა ტყემლებმა, იგივე თეთრმობალმა, ბრძოლოს უკვე ჩვენი ბაღებიდან ვიღებთ. ამიტომ დაახლოებით 2 წელი დაგჭირდება ჩვენი ბაღები, რაც გავაშენეთ შარშან და შარშანწილ შევიდეს მოსხმის სტადიაში და წელსაც გავაშენეთ ჩვენ ცალკე გავაშენეთ და შემოდგომაზეც ვაპირებთ რომ გავაშენოთ კიდევ ტყემალი დამატებით იქიდან გამომდინარე რომ ტყემალზე დიდი მოთხოვნაა როგორც საქართველოში ასევე საექსპორტო და ტყემლის ბაღებს არავინ აშენებს არის ტყეში და ჩვენი ბაღებს სერტიფიკაცია გავუკეთეთ როგორც ბიო ბაღები, ამიტომ ასევე ჩართულები არიან უცხოელები, ამოწმებენ ამას, გვაძლევენ რეკომენდაციებს, რომ იქ მოყვანილი პროდუქცია უკვე იყოს ბიო პროდუქტი. კარგი, ბოლო კითხვა. ერთ-ერთი უმსხვილესი ექსპორტიორი ხართ, მიმართულებაში აღიარებული ლიდერი და ბრენდი. რას ურჩევთ ახალ მთავრობას? არის თუ არა მეწარმე პანოგოგლიძისგან კონკრეტული რეკომენდაციები, რომელიც დარგის მიმართულების წასახალისებლად იქნებოდა მნიშვნელოვანი გასათვალისწინებლად მამუკა ბახტაძის მომავალი კაბინეტისთვის ჩვენ ჯერჯერობით მაინც დროებითი მთავრობა ყავს შემდეგი 2-3 კვირის განმავლობაში, მაგრამ მნიშვნელოვანია ბიზნესის ხმა და თქვენი შეფასება პირადი ბატონო გიორგი კვირიკაშვილის საქმიანობასთან დაკავშირებით. რას ურჩევ ახალ მთავრობას, რასაც ურჩევდით ყოველთვის ყველა მთავრობას, ის რომ მეტი ყურადღება ბიზნესს, მეტი დახმარება ბიზნესს, საშუალო და მცირე ბიზნესს, რა თქმა უნდა, მეტი ხელშეწყობა ფერმერებს, რომ მათ მეტი გააშენონ. იქიდან გამომდინარე, საქართველოში ამჟამად კი ვართ სოფლის მეურნეობის ქვეყანა, მაგრამ ხილი მაინც არ არის ის რაოდენობა, რაც უნდა იყოს საქართველოში. რა ფორმით შეიძლება იყოს ეს დახმარება და რაში მდგომარეობს ეს? უნდა შეიქმნას დამატებითი კოოპერატივები, უნდა შეიქმნას ხელშეწყობა, უნდა დაუვიგდეთ საშუალო ფერმერებს, ტრაქტორები ალბათ. იქიდან გამომდინარე, საქართველოში დიდი რაოდენობით მოდის ვაშლი, მანდარინი, უძენი, ატამი. ანალჩენი რაოდენობა საქართველოში მცირეა. ვერ ვიტყვით, რომ იმდენია, რომ იგივე რაოდენობის უნდა მოდიოდეს იგივე ალუბალიც, იგივე თქვათ ჟოლოც, იგივე კომში, რომ მისი ექსპორტზე გატანა შეიძლებაოდეს და საქართველოშიც ფასები არ იყოს ისეთი, როგორიც ამჟამად არის. მაღალია ახლა ის ფასები, როდესაც შენ ალუბალში 7 სიხდი და ევროპაში იგივე ალუბალი თქვათ იგივე ფერმერთან რომ მიხვიდე 1 ევროც არ აღის, ამიტომ ეს ბაღები არის გასაშენებელი, ეს ბაღები არის და ხელშეწყობა რა თქმა უნდა დაზღვევა უნდა იყოს მე ვიცი ბევრი ჩვენ თვითონ არ დაგჭირდება მაგრამ ბევრი ფერმერისგან ვიცი რომ რაღაცა დახმარებები სჭირდებათ რომ მათ გააშენონ და რა თქმა უნდა მომდევნო ეტაპი უნდა იყოს ამის გადასამუშავებელი საწარმოები შემნახველი საწარმოები რომ ადამიანი რომ მოიყვანს იმ პროდუქტს არ უნდა გაყიდოს იმან ისეთ დაბალ ფასში უნდა ქონდეს იმის საშუალება რომ მან ეს შეინახოს და იმ პერიოდში როდესაც ყველაზე უკეთესია ფასი ამ პროდუქტის რომელსაც თავისთავად მომგებიანი იქნება იმ პერიოდში გააკეთოს მისი რეალიზაცია. გასულ მთავრობას ბევრი ინიციატივა ჰქონდა, რომელიც იყო იგივე აწარმოა საქართველოში და ენერგიამომავალი, სახელმწიფო პროგრამები, რომლებიც ეხმარებოდა და ანალოგიური პროგრამები უნდა გაგრძელდეს. მე შიდა ქართლის რეგიონში ვიძახი, მაგრამ ძალიან ბევრი ბაღები გაშენდა იმ პროგრამით, რომელსაც ქვია ენერგიამომავალი. და ამის შედეგებს ჩვენ 2-3 წელიწადში ვნახავთ ეს მარტო ჩვენ გავაშენეთ ამ პროგრამით 50 ჰექტარზე მეტი და ჩვენაირი და ჩვენზე დიდი ფერმერები ჩვენ ხა საწარმოში დიდი ვართ მაგრამ ფერმერები როგორც ფერმერები ვართ პატარა კომპანია ამიტომ ჩვენზე დიდები არიან 50-ები და 100-ები და 150-იც გააშენეს ხალხმა ამ პროგრამით და ალბათ 2-3 წელიწადში ისინიც მიიღებენ. ახლა უკვე საჭირო იქნება მათი უკვე დაბინავება ამ ხილისაც შესაბამის თავის აქტივობას მოითხოვს საშუალებას. მადლობა ბატონო, საინტერესო საუბრისთვის. მადლობა ვანო გოგლიძეს, წარმატებები კულას დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი ვანო გოგლიძე გსტუმრობდა პირდაპირ ეთერში ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ბიზნესსა და ეკონომიკაზე სიახლეებით.
დაუსრულებელი მშენებლობების დასასრულებლად თბილისის მერია კომპანიებს შეღავათებს შესთავაზებს. რომანოვების სასახლის კომპლექსის რესტავრაცია, რეაბილიტაცია შემოდგომიდან დაიწყება. არჩილ-გაჩეჩილაძის ინფორმაციით, სვანეთში ჰესის მშენებლობაზე შერიგება შედგა და სამუშაოები განახლდა. ბიზნეს სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში დედაქალაქის მერია დაუსრულებელი მშენებლობების დასასრულებლად კომპანიებს შეღავათებს სთავაზობს. მთავრობის ხდომაზე კახაკალაძემ თქვა, რომ მერია დაუსრულებელი მშენებლობების საკითხზე სამოქმედო გეგმა შეიმუშავებს და კომპანიებისათვის შეღავათებს განიხილავს, მათ შორის დღეს გაუქმების ან ფართების კოეფიციენტების გაზრდის მიმართულებით. ვიცე-მერმა მედიასთან განმარტა, რომ დედაქალაქში 170-ზე მეტი დაუსრულებელი მშენებლობა ამ დროისთვის. ეს პრობლემა, რომელიც აწუხებს მოსახლეობას, ადგილობრივ მოსახლეობას, იმიტომ რომ ყველა რაიონშია სამწუხაროდ ასეთი შენობა ნაგებობები, ერთის მხრივ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ქალაქის იერსახისთვის და მეორე ასევე სერიოზული პრობლემაა იქ მცხოვრები ადამიანებისთვის, იმიტომ ბევრი ადგილი და ლოკაცია, სადაც უკვე მშენებლობა დაწყებული იყო, საძირკველი ამოღებულია, რამოდენიმე სართული აშენებულია და გაჩერებულია წლების განმავლობაში, რომელიც ანტისანიტარის ბუდედ იქცა და ქვეწარმავლები და 1000 უბედურება ხდება იქ. ამიტომ რაც შეიძლება სწრაფად წარმოადგინეთ უკვე რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ ეს პრობლემა იქნეს მოუგვარებული დავეხმაროთ ამ სამშენებლო კომპანიებს დავეხმაროთ დეველოპერებს ცენტრალური ხელისუფლებიდან ჩვენ გვექნება საშუალება რომ გარკვეულ საგადასახადო შეღავათებზე დღეს კუთხით და სხვა საგადასახადო შეღავათებს ვისაუბროთ ხოლო ჩვენ კი შეგვეძლება გარკვეული შეღავათები სამშენებლო ფართების ზომატების კუთხით განვიხილოთ. ზოგ შემთხვევაში იმისთვის რომ მშენებლობა გახდეს კომერციულად საინტერესო, არის ხოლმე მოთხოვნა, რომ გაგრძელდეს მშენებლობა არა პირველადი სამშენებლო ფართებით, არამედ მომატებული სამშენებლო ფართებით. ესეც შესაძლოა ერთ-ერთი ოფციაა, მაგრამ რა თქმა უნდა, იმ გარემოს გათვალისწინებით, სადაც მშენებლობა მდებარეობს. მენეჯერთა ასოციაცია კახაკალაძის ამ ინიციატივაში საკმაოდ ბევრ პრობლემას ხედავს. როგორც ირაკლი როსტომაშვილი ამბობს, მისთვის კოეფიციენტების გაზრდა მიუღებელია. ბიზნესმენი ფიქრობს, რომ მერიამ არათანაბარ პირობებში კომპანიები არ უნდა ჩააყენოს. მშენებლობები, რომელიც ფუნდამენტის დონეზე არის და იმის გადაწყვეტა ძალიან რთულად მიმაჩნია და იმას უფრო ასე ვთქვათ ქირურგიული ჯარევა ჭირდება. ანუ მე მაინც გონია, რომ ესეთი მარტივი მიდგომით რო კოეფიციენტები გავზარდოთ, ეს მიმაჩნია ძალიან ცუდ პროცედურა. დიახ, კოეფიციენტის გაზრდა პირდაპირ არის სიმჭიდროვის და ინტენსივობის გაზრდა კონკრეტულ ტერიტორიაზე, რომელიც მიმაჩნდა და ეხაც მიმაჩნია, რომ იყო შეცდომა და მე მგონია, რომ დღევანდელმა მერიამ ეს შეცდომები არ უნდა გაიმეორეს. მერიის წინადებას ირაკლი როსტომაშვილისგან განსხვავებით მიესალმებიან ოლიმპიური ვარსკვლავის წარმომადგენლები, რომელსაც მშენებლობა რამდენიმე წლის წინ შეუჩერდა. კომპანიაში ამბობენ, რომ მშენებლობის შეჩერება მათთვის დაკისრებულმა პოლიტიკურმა ჯარიმამ გამოიწვია, რომელიც 37 მილიონს შეადგენდა. ოლიმპიურ ვარსკვლავში ამბობენ, რომ წლები დასჭირდა მათთვის ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ჯარიმის ჩამოწერა, შემდეგ უკვე პროცედურებს მერიაში, რომელიც ჯერ საბოლოოდ დასრულებულიც არ არის. ველა რაზიკაშვილი აღნიშნავს, რომ დაუსრულებელი მშენებლობის დასასრულებლად ინვესტორებს გარკვეული წახალისება აუცილებლად სჭირდებათ იმისათვის, რომ დაინტერესება ჰქონდეთ. ეს ინვესტორი, რომელიც შემოვა, დარწმუნებული უნდა იყოს, რომ მასზე არ იმოქმედებს არც პოლიტიკური, არც ეკონომიკური, არც ფისკალური კატასტროფა და შავი დღისთვის დაუშვათ თუ რამე მოხდა, მოგების მარჟა უნდა იყოს ისეთი, რომ ის არ გადაიჩეხება. ამიტომ შეიძლება ის მოტივირებული იმისთვის არ არის, რომ ბევრი მილიონი და 1 და 2 მილიონით მეტი მიიღოს. არა, ის უბრალოდ ფიქრობს ძალიან პრაგმატულად. ეს არის პრობლემური ობიექტი და რამე რომ მოხდეს კიდევ ქვეყანაში, მე უნდა მქონდეს რაღაცა მოგების მარჟა ისეთი კოეფიციენტით გაზრდილი, რესურსით გაზრდილი, რომ მე ამ კატაკლიზმებს გავუძლო. იმიტომ რომ ასე მდევს მაგალითი წინ, რომ ჩვენ ვერ გავუძელით. დაუსრულებელი მშენებლობები არ ყოფილა ერთადერთი საკითხი, რაც გუშინდელ მთავრობის ხდომაზე განიხილეს. კახაკალაძემ არქიტექტურის სამსახურის განახლებულ სტრუქტურაზეც ისაუბრა და თქვა, რომ აღარ ფიქსირდება ვადა-გადაცელებები ამ მიმართულებით, თუმცა მერმა გააკრიტიკა ურბანული სამსახური, სადაც ჯერ კიდევ რჩება პრობლემები. ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის განმარტებით კი ურბანულ სამსახურში პრობლემად რჩება არასაკმარისად დასაბუთებული გადაწყვეტილებები. კალაძემ დღის წესრიგში სკვერებში გარე ვაჭრობის პრობლემას დააყენა და შესაბამის სამსახურებს დაავალა უზრუნველყონ ადამიანებისათვის ჯიხურების დადგმა.
ლიკანის რომანოვების სასახლის კომპლექსის რესტავრაცია, რეაბილიტაცია კი შემოდგომიდან დაიწყება. კომპლექსის პროექტირების გეგმა საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან, არქიტექტორებთან და დარგის სპეციალისტებთან ერთად განიხილა. პროექტი გეგმის შემუშავებას პარკის ვიზიტორთა ცენტრის, ადმინისტრაციული შენობის, სასახლის, ორანჟერეის და ასევე სასტუმროსა და საკონფერენციო ბლოკის პროექტირებას გულისხმობს. პროექტირების დეტალებზე მუშაობა არქივებში დაცული მასალების მიხედვით და ისტორიულ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით მიმდინარეობს. საიმპერატორო სასახლის რესტავრაცია რეკონსტრუქციის საბოლოო კონცეფციას კი საპარტნიორო ფონდი უკვე მთავრობას შემოდგომაზე წარუდგენს. Georgian Global Utility ჯგუფის აღმასრულებელი ხელმძღვანელი ამბობს, რომ ჯერჯერობით მზის სადგურების მშენებლობა საქართველოში კომერციულად გამართლებული არ არის, თუმცა ეს დრო მალე დადგება. მზის ენერგიასთან დაკავშირებით მუშაობთ, რათა გამოვიკვლიოთ რა ფასად და როგორ შეიძლება იყოს ეს ხელმისაწვდომი და საინტერესო. ჯერჯერობით რაც ჯდება მშენებლობა მზის ენერგიის სადგურის ინდუსტრიულ დონეზე გამართლებულად არ მიგვაჩნია, ამბობს არჩილ გაჭეჭილაძე და აღნიშნავს, რომ მალე მოვა დრო, რადგან იაფთება მშენებლობის თანხები და როგორც კი შესაძლებელი იქნება კომერციულად გამართლებული იყოს პროექტი, პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებითაც გადაიდგმება. Georgian Global Utilities აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა BMG-სთან ასევე განაცხადა, რომ სვანეთში მესტია ჭალაჰესის მშენებლობა განახლებულია და ინტენსიური სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. ის აღნიშნავს, რომ ასევე სვანეთის მოსახლეობასთან უკვე ჩატარდა ახსნა-განმარტებითი არაერთი შეხვედრა და ბევრ კითხვას გაეცა პასუხი, შესაბამისად მაქსიმალურად შეეცადნენ, რომ მათთვის სიკეთეები დაენახებინათ იმ ჰესის, რომელსაც აშენებენ. თავიდან მძაფრი იყო განწყობა, იმიტომ რომ არ ჰქონდათ ინფორმაცია ჰესთან დაკავშირებით და ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია სრულად მიგვეწოდებინა და შედეგმაც არ დააყოვნა. ფაქტობრივად ჩვენი შერიგება შედგა და სამუშაოები განახლდა, აღნიშნავს გაჭეჭილაძე. ესებიდან მეორად სუბუქ თემაზე კულინარიაზე ვინაცვლებთ. კულინარიის ექსპერტები ყოველწლიურად მსოფლიოს საუკეთესო რესტორნებს ასახელებენ, რომლებიც შემდეგ უკვე ათასობით საერთაშორისო ჟურნალისტის თუ სარესტორნო ინდუსტრიის ლიდერთა ხმის მიცემის საფუძველზე ირჩევა. შესაბამისად 2018 წლის რესტორნებიცაც უკვე ცნობილია. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან გავიგოთ, ზაფხულში მსოფლიოს ქვეყნებში გაფანტული რესტორნებიდან რომელია საუკეთესო. მსოფლიოს 50 საუკეთესო რესტორნიდან 10-ს ესპანური რესტორანი ხსნის. ასადურ ექსტებარიში კერძებს შექმზარეული ვიქტორ არგინსონის საკუთარი გამოგონილი შენარებებით ამზადებს და მისი სამზარეულოს მენიუ ხელმისაწვდომი ჯერჯერობით არავისთვისა. თუ გვინდა რომ მე-9 ადგილზე გასულ რესტორანს ვეწვიოთ, ისევ ესპანეთში მოგზაურობა მოგვიწევს. აქ არის რესტორანი მუხაცი, რომელიც სან სებასტიანში მდებარეობს. მერვე ადგილი უკავია საფრანგეთის რესტორან არპეგეს, რომელიც მიშელინის მიერ გამოქვეყნებულ რეიტინგში მსოფლიოს 50 საუკეთესო რესტორანში აქამდეც მოხვედრილი იყო. We're in Lima, the food mecca of Peru and the melting pot of Peruvian culture. უკვე მეორედ რესტორნების საუკეთესო 10-ში ორი პერუს რესტორანია. მე-7 ადგილი დაკავებული აქვს რესტორან მაიტოს, რომელიც ლიმაში მდებარეობს. მე-5 ადგილი ოკუპირებულია რესტორან გაგანის მიერ. ეს არის საუკეთესო რესტორანი აზიაში, თუმცა მისი ადგილმდებარეობის მიუხედავად აქ კერძები თანამედროვე ინდური სამზარეულოთ მზადდება. მე-4 ადგილზე ამჯერად წინა წლის ლიდერი ამერიკული რესტორანი 11 Madison Park-ი გახდა. რესტორნის სხვა ჯილდოებს შორის არის 3 მიშელინის ვარსკვლავი და 4 ვარსკვლავი New York Times-ის მიერ. და სამეულს უკვე ფრანგული რესტორანი მირაზური ხსნის. მეორე ადგილი მიანიჭა მსოფლიოს 50 საუკეთესო რესტორნის მუდმივ მონაწილეებს. რესტორან El Celler de Can Rocas, რომელიც 3 ძმას ეკუთვნის, რომლებიც მოგზაურებენ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში და სხვა ქვეყნების სამზარეულოდან აღებულ დეტალებს საკუთარ მენიუში მოიხმარენ. მსოფლიოს საუკეთესო რესტორნად და სამზარეულოდ იტალიური ოსტარია ფრანჩესკანა დასახელდა რესტორანი, სადაც ჯავშანი 4 თვით ადრე ხდება.
რესტორატორებიდან, რომელიც ძალიან მაგარები არიან, ქართველი რესტორატორები. არანაკლებ მაგარ ქართველებზე ვინაცვლებთ, აჭიკო გულედანი, ვახო ბაბუნაშვილი და ბექა ჯაფარიძე. ნუ ეხა აი ამ სამი ადამიანით და ძალიან დიდი რისკით რომ საგიჟეთში ცხადია საყვარელი საქმე მართლა საქმიან პლატფორმაზე თუ მთლად სათავეებთან ჩავალთ ეს ყველაფერი სტარტს 2009 წლიდან იღებს. მაშინ ბევრი რამის გათვლა და დათვლა ძალიან გაჭირდა. და ნუ იდეაში ყველაფერი მომდინარეობდა იმ პრობლემებით, რომელიც თან ახლდა Alter Visions, რომელიც მე უკვე მართლა ძალიან წარმატებული პროექტები იყო. ღიაცის ქვეშ სცენაზე მოხვედრილი ვარსკვლავებით გამორჩეული ყოველწლიური ფესტივალი თბილისი Open Air-ი სწორედ აი ამ ადამიანებს ამ ტრიოს უკავშირდება და დროშით ძალიან კარგად დავამთხვიეთ ეს ყველაფერი. კიდე რაღაცა დავამთხვიეთ დროში, რასაც გეტყვით მოგვიანებით. მუსიკის მოყვარულთა წლევანდელი შეკრება ხვალიდან იწყება, იქამდე საქმიანების სტარტს სწორედ ამ სტუდიაში ვიღებ და სრულიად განსხვავებულ მესვეურებს წარმოგიდგენ თბილისი Open Air-ის. ეს მანამ ჯგალაძემ შეძლო. მე მას მივესალმებ. დილამშვიდობის. საზოგადოება იცნობს, მოდი სუბიექტური ვიქნები, ამ ტრიოდან განსაკუთრებულად წინ გამოწვეულნი არიან მაინც ვახო ბაბუნაშვილი და აჭიკო გულედანი. სანამ მათ გაერთიანებდა თბილისი Open Air-ი ან მანამდე სხვა პროექტები, არც დამოუკიდებლად უჩიოდნენ უამრავი თემიდან გამომდინარე. დღეს ძალიან აქტიურად იქნება წარმოდგენილი ბექა ჯაფარიძის. კი. აი ამ სამეულის პოლიფონია მითხარი საქმიანი. აი ეს არის მთავარი ალბათ რაც ჩაიჭირა. ხო, ესენი ძალიან კარგად არიან ავსებენ ერთმანეთს. საკმაოდ ძალიან კარგად აქვთ ფუნქციები გადანაწილებული. აი ამ მუსიკოსებმა შეძლეს ის, რომ ძალიან ესეთი რთული ყოფითი პრობლემების მოგვარებაც აიღეს საკუთარ თავზე, გაერკვიენ ამაში და კარგადაც ართმევენ თავს. იმიტომ რომ Open Air ეს არ არის მარტო ფესტივალი და მუსიკოსის ჩამოყვანა. კარგი არტისტის ჩამოყვანა, ხო? აქ მთელი ინფრასტრუქტურა ღიაცის ქვეშ გასაკეთებელი, ხო? აქ არის ტრანსპორტი, აქ არის კემპები, სადაც ამათმა უნდა იცხოვრონ, მათი თქვა საწყობი ლოჯისტიკას ძალიან საკუთარი ხელებით აკეთებენ ამას ყველაფერს აქვს თავარი, იმიტომ რომ როცა დაინახეს, რომ ეს მათია, მათი გასაკეთებელია და მათზე უკეთესად ამას ვერ გააკეთებს, თვითონ ჩაერთენ. ჩვენ ნახავთ კიდეც, როგორც პრარაბები ისე მუშაობენ ისინი აქ, ხო? გადანაწილებული ვიღაცა PR-ზე მუშაობს, ვიღაცა პარტნიორთან მუშაობს. გადანაწილებული ამ კატეგორიის ადამიანებს როგორც წესი ცხოვრების ყველა ეტაპზე მათში ემოციური გადაწყვეტილება უფრო პრევალირებს. რამდენად გადანაწილდნენ საქმიანად, გადაინაწილეს ფუნქციები ბექამ, ვახო ბაბუნაშვილმა, აჭიკომ საიმისოთ, რომ აი როგორც შენახსენე, იცი PR-ს ვინ უყურებს, იცი ვინ აკეთებს, თუნდაც თავისი ხელით, მაგრამ უყურებს ინფრასტრუქტურას, ვინ არის დაკავებული ლოჯისტიკით. ეს გადანაწილდა დაგეგმილად, ანუ ეს გადანაწილდა თავისთავად. თავისთავად. მათ ყველაზე კარგად იცოდნენ რა შეუძლიათ, რომელ სფეროში, რომელ სეგმენტში უფრო არიან, თქვა ეს ლავირების საშუალებას აძლევენ საკუთარ თავს, ვისთან უფრო შეუძლიათ საერთო ენის გამონახვა, რასთან უფრო შეიძლება მათი მუშაობა და ეს თავისთავად მოხდა ეს გადანაწილება. ძალიან ბუნებრივი პროცესი აღმოჩნდა ეს მათთვის. გამოწვევები ახსენე, რომელიც მათ უამრავი გაიარეს. ხოთა შორის არ დაიწყეს საუბარი ამ თემაზე, თქვენს რომ რამდენიმე საათში თვითონ ფესტივალი იწყება და აღარ გვინდა დავიბინძუროთ თავი ამ ყველაფრით. თუმცა ჩვენს წინ ვითარდებოდა ეს ყველაფერი, ხო? ის რომ თქვა ხშირად ადგილი Open Air-ისთვის არ იყო ის რომ ხშირად ალტერნატიული ფესტივალები შექმნეს, ის რომ დაფინანსების წყარო მიუხედავად იმისა, რომ ისინი ძალიან სწორად ფიქრობენ. ჩვენ რომ მუდმივი დაფინანსების წყარო გქონდეს, ჩვენ კონკურენტუნარიანი არ ვიქნებით. ეს ძალიან სწორი მიდგომა, ხო? ჩვენ თვითონ ძირითადად ხელგაწყვილები ვართ ამაფინანსემ მომეცი ასე შემდეგ. ისინი ამას თვლიან, რაღაც უნდა იყოს სახელმწიფოსგან დაინტერესება, იმიტომ რომ ეს ძალიან არის სახელმწიფოსთან მიმული. აქ ტურიზმი, ეკონომიკა ძალიან არის ჩართული, ხო? ერთ-ერთი მსხვილი შემომყვანები არიან აი ამ ტურისტული სეგმენტის საქართველოში, ხო? რეგიონში ძალიან ცნობილები და ცნობადები არიან უკვე, მათ ეს შექმნეს, ბრენდი შექმნეს უკვე, რომელსაც ანგარიშს უწევენ და მსოფლიოს ინდუსტრიულ მუსიკალურ უკაზეთს არიან. ვიცით რომ ბრენდის შექმნა ან ბრენდის ქონა ეს არ ნიშნავს გარანტირებულად რომ ეს ბიზნესია და ეს წარმატებული ბიზნესია. ამდენი წლის ორომტრიალის შემდეგ მათ ბიზნესი შექმნეს. ხო, ეს ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ როცა ვეკითხებოდი, ვეუბნებოდი რომ ეს ბევრგან არის ძალიან წარმატებული და დიდი ბიზნესი. დიდი მსხვილი ბიზნესი, ხო? თქვენ როგორ უყურებთ ამას? აი
ეცინებათ და ამბობენ, კი, ეს საკმაოდ დიდი ბიზნესია, სერიოზული ბიზნესია, მაგრამ სხვათა საქართველოში უცნაურად ვითარდება. მთელი რიგი პრობლემების გამო, მათ შორის პოლიტიკური რაღაცა შეხედულებების გამო, რომ სტიგმას ავითარსებობს და რომ სტერეოტიპებიც ნელ-ნელა ინგრევა, ესე ვფიქრობ, მაინც რაც უფრო ახალი თაობა მოდის. და თვითონაც ვფიქრობ, რომ სადღაც ეს სტერეოტიპები ამ ეტაპზე უკვე წაშინდა. განსხვავებულები არიან ერთმანეთისგან, მესვეულები. კი, და ძალიან საინტერესოები არის, თუმცა საერთო აქვთ. აი ეს ძალიან დიდი სიყვარული აი ამ საქმის. ძალიან დიდი სიყვარული. კიდევ ის მოახერხე, რომ ორიოდე კვირის წინ ყავდა აქ. ახო ბაბუნაშვილი დღეს დაბადების დღეა. დაბადების დღეა. ახო გილოცავთ. მეც მანანაც, ანაც, ყველანი წარმატებები თბილისი Open Airs. ყველაზე მეტად რა მოფიქრებს ცი? ეტყობა შეიძლება აჩიკოს სიტყვები ჩამესმის, შეიძლება სხვა მგითხრა, რომ არ მინდა დავიბუნძურო ამბებითო, ხვალზე გიწყება ფესტივალიო. ძალიან ბევრი აქვს ცუდი გასახსენებელი. სუბიექტური დამოკიდებულებაც მათ შორის. არ არის ეს მათში დალექილი სხვა. ხო და მეორეს მხრივ ეს არისახება, აი უპასუხე კიდევაც უკვე რა და მაინც ჯიუტად მიიწევენ წინ. ალბათ ეს არის გიორგი რასაც ქვია, როცა გიყვარს ის რასაც აკეთებ და ეს არის ალბათ ზუსტად საქმიანი ადამიანის დამოკიდებულება. და ისინი საქმიანები არიან. ძალიან საქმიანები არიან. არა მარტო მუსიკაში როგორც აღმოჩნდა. ბექა ჯაფარიძე, არჩილ გულედანი, ბახო ბაბუნაშვილი. თბილისი Open Airs მესვეურები და მანა მაჯგალაძის ამ კვირის საქმიანები. ნახოთ მათზე სიუჟეტი. კიდევ რამდენიმე საათის და ლისის ტბის მიდამოებში 3 ჰექტარი მიწის ფართობის 3 დღით სრულ დამოუკიდებლობას მოიპოვებს. ბოლო დეტალები და ვანდერლენდის კარი გაიღება. რიგით მეცხრე Open Airs 4-ვე სცენაზე ერთდროულად დადგებიან არტისტები. ფესტივალზე მისვლის ტრადიციულად მუსიკალური მრავალფეროვნება დახდება. მსმენელი ირჩევს ელექტრონულ ექსპერიმენტალურ მუსიკას, ჯაზ, არტისტს. ფესტივალი უკვე მეცხრე წელი ამტკიცებს, რომ მუსიკა ათავისუფლებს, თუმცა ამ სიტყვებში ორგანიზატორებმა გაცილებით უფრო მეტი რამ ჩადეს, ვიდრე მხოლოდ მუსიკა. ფესტივალი დღეს უკვე თანამედროვე სლენგით უიტყვი და ჩექინებულია მუსიკალურ რუქაზე, როგორც დასავლური სტილის ფესტივალი ჩვენს რეგიონში. ბრენდი შეიქმნა, ფესტივალი შედგა, თბილისის Open Airs აქვს საერთაშორისო იმიჯი, პრესტიჟი, ცნობადობა, სტილი, ხელწერა და მიზნები. ჩარასახში, როცა 12 წლის წინ ეს იდეა სამ მეგობარს და თანამოაზრეს ვახო ბაბუნაშვილს, ბექა ჯაფარიძეს და აჩიკო გულედას გაუჩნდათ, მიზანი ერთი ჰქონდათ. ჩვენ ყოფილიყავით უფრო დასავლური მის ნაწილი, ბაზრის ნაწილი და არა რაღაცა თქვა ფესტივალი იურმალა არ ყოფილიყო თქვა დომინანტი და ასე შემდეგ რა, რაც თავისთავად ცხადია. გარდა აქ არის გემოვნების საკითხი მარტო, აქ არის არსობრივი საკითხი, ფესტივალი მთავარი დანიშნულება არის ადამიანები სხვადასხვა წარმოდგენებით, სხვადასხვა შეხედულებებით, სხვადასხვა მუსიკალური ნებისმიერი გამონებით, რომელიც თანაცხოვრებენ ერთად ერთ სივრცეში. 12 წლის წინ თქვეს, რომ ეს არ იქნებოდა იურმალა, 9 წლის წინ კი დაარწმუნეს სახელმწიფო პარტნიორების, სპონსორები და პირველი საფესტივალო ქალაქი მოაწყვეს. მაშინ მხოლოდ ენთუზიაზმი იყო, დღეს უკვე გამოცდილებაც არის. Open Air-თან ერთად გაიზარდნენ, ისწავლეს შეცდომებზე, მაგრამ თავიდანვე იყო სწორად დაგეგმილი რამდენიმე ნაბიჯი, რაც მთავარია არ იყო ცრუმოლოდინი, რაც ყველაზე დიდ იმად გაცრუებას მოუტანდათ. ზუსტად იცოდნენ, რომ ეს უნდა ყოფილიყო რეგიონის მასშტაბით, რადგან აქ მიუხედავად ამერიკულ-ევროპული პროდუქტისა მსმენელი შორიდან ვერ ჩამოვიდოდა. რეგიონში გულისხმობ სომხეთს, აზერბაიჯანს, ირანს, თურქეთს, ნაწილობრივ პოლონეთსაც რეგიონში არ შედის, მაგრამ პოლონელები არიან ჩვენი სტუმრები, უკრაინელები, რუსები. ფესტივალს თავისი ხელწერა აქვს, თუმცა მუდმივად ითხოვს სიახლეს. წელსაც დახვდება მსვენელ სიახლე ჯაზის სტეიჯი. Open Airs მეოთხე ჯაზის სცენა დაემატა, სადაც ზურაბ კიკნაძის სტუდენტები დადგებიან. ფიქრობენ, რომ აქ ის ახალგაზრდაც გამოჩნდება, ვისი სწავლის დაფინანსებასაც შეძლებს ფესტივალი და ამით კიდევ ერთ სიახლეს დანერგავს. სცენაზე კი მთავარი არტისტი ქართველი ჰედლაინერი კაია კატაა. მენი ჰედლაინერი არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი არტისტი რომან Pirveli. და ბევრი კარგი არტისტები დაემატებიან ასევე გერმანიიდან. მათიას მაიერი, ალექს ნიგემანი, სუპერფლუ იქნება და კიდევ სხვა მრავალი. ეხლა ვაწყობთ ამფითეატრს.
ამფითეატრს ვაწყობ. ესე დაიჭირე. ფესტივალი მარტო მუსიკა და არტისტი არ არის. ფესტივალი ღიაცის ქვეშ კიდევ ცალკე გამოწვევა. პროდაქშენი, ლოჯისტიკა, კარვების ქალაქი, ინფრასტრუქტურა, საცხოვრებლად, რელაქს ზონა, კვება, ტექნიკა, უსაფრთხოება, ტრანსპორტირება. 9 წლის განმავლობაში ფესტივალს არც ერთი მძიმე შემთხვევა არ ქონია, როცა ამ თემებზე საუბრობს, ბახოსული ხსენებს ერთ ფრაზას, რომელიც ფესტივალთან მუდმივად ასოცირდება. ერთმა ჩემო მეგობარმა თქვა, კარგად, აქ ხალხი რომ მოდისო ფესტივალზე, open air-ზე, ისე იქცევა, როგორიც უნდა რომ საქართველოს იყოსო და ძალიან სწორია. ალთერვიჟენ ჯგუფს ფუნქციები გადანაწილებული აქვს. ესეც გამოცდილება მოიტანა. მუსიკოსები მანამდე სრულიად უცხო საორგანიზაციო ტექნიკურ საქმეებს ინაწილებენ. ვახო მედიასთან, პიარსა და პარტნიორებთან მუშაობს. ბექა ჯაფარიძე დროებით მუსიკის წერას ივიწყებს და პრარაბი ხდება. აჩკო გულედანი ბიუჯეტსა და აღსრულებაზეა პასუხისმგებელი. დათო ცინცაძე 7 წლის წინ სტეიჯზე იდგა და უკრავდა. დღეს ოპენიარისთვის მთელ მსოფლიოში არტისტებს ეძებს, მართავს მოლაპარაკებებს და შემდეგ ბუკინგზე მუშაობს. ფესტივალიდან ფესტივალამდე 9 წელიწადი მარტო ოპენერისად მომზადებას სჭირდება. როგორც წესი, ჩვენ დეკემბერში უკვე ვიწყებთ ძალიან ბევრ პროცედურას, რომელიც მერე მოდის აი აქამდე. შარშან გავაკეთეთ ეგეთი რაღაცა, რომ აი როგორც ნახატი ისეთი ყოფილიყო ეს მთელი ფესტივალი და ეგეც გამოვიდა. წელს უფრო მაგარი იქნება, გაცილი. კონცეფცია. წელს გვაქვს კონცეფცია უფრო რაღაცა სოფელი, ასე თქვაც, თავისუფლების სოფელი. დღევანდელი ფესტივალი დაბალ ბიუჯეტიანია, თუმცა ეს ოპენიარისთვის ახალი თემა არ არის. ფიქრობენ, რომ რუბიკონი უკვე გადალახა ფესტივალმა, დროდადრო მაინც ხედავენ ინტერესებს და ხელშეწყობის ნაცვლად ხელი შეშლას. 9 წლის განმავლობაში შეძლეს დაემტკიცებინათ, რა დატვირთვა აქვს ოპენიარს მუსიკალური ინდუსტრიის განვითარებისთვის, ეკონომიკისთვის, ტურისტული თვალსაზრისით, ქალაქის ქვეყნის იმიჯისთვის. ამის შეხსენება მაინც საჭირო ხდება. ფესტივალში ბევრი ისეთი კომპონენტია, რომელსაც კარგი ეკონომიკური ამოცანები შეგიძლია დაუსახო. ცუდია, როდესაც საერთოდ იგნორს გიწევდნენ, მაგალითად, ხო, წლები იყო, ბოლო წლები იყო, რამდენი ერთ ბოლო 3-4 წელი იყო, რომ თითქოს არ არსებობს ფესტივალი. ტურიზმის სტიმულირების ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ და დიდ ღონისძიებას არ ახსენებ. რის გამო არ ახსენებ? გასაგებია, რის გამოც არ ახსენებ, ხო? სტერეოტიპების გამო და მე მაინც გონია, რომ სტერეოტიპების გამო კი არა, უფრო ღრმად არის პრობლემა. თავისუფლების შიში აქვს ამ ხალხს. People of Tbilisi. ოპენიერმა პიკზე 40,000-ზე მეტი მსმენელის მობილიზება შეძლო. თავარი მსმენელი საქართველოს მოქალაქეა. აქტიურია რეგიონი, თავისუფლების 3 დღეს ყველაზე მეტად ირანს ხიბლავს. ფესტივალი საოცრად მგზნობიარია მცირე პოლიტიკური და ეკონომიკური რწმენების დროსაც კი. ვაშინგტონში გაკეთებული განცხადება ირანში ბილეთების გაყიდვაზე აისახება. ლარის კურსის მცირედი ცვლილება შემსრულებლის დონეს განსაზღვრავს. ეს ბიზნესია, ბიზნესი, რომელიც ყველგან თვლადია. ბევრგან მომგებიანი, მაგრამ საქართველოში მაინც უცნაურად ვითარდება. ეს ბიზნესი არის ზოგადად სოფლიოში, ჩვენთან ეს ბიზნესი ჯერ არ არის, როგორც ბევრი სხვა რამ, მაგრამ ეს ბიზნესი იქნება აუცილებლად. არა მხოლოდ ჩვენი დამსახურებით, არამედ კიდე სხვა ფესტივალების, რომლებიც საქართველოში ტარდება, იმიტომ რომ რაღაც ჩვენ პატარა აგურს ვდებთ ამ ბიზნესის მშენებლობაში. როცა ვუდსტოკების მძაფრმა იდეამ თავისი გზა იპოვა და მუსიკალური ფესტივალი შექმნაზე დაიწყეს ფიქრი, გეოგრაფიას სწორად განსაზღვრეს და არასწორი მოლოდინები არ შეიქმნეს. ფესტივალი დიდი ბიზნესია, ტურისტების ნაკადი, ქვეყნის რეკლამა, მუსიკალური ინდუსტრიის ნაწილი, კულტურის ექსპორტი, ორგანიზატორების ყველაზე დიდი სტიმული კი ფესტივალის შემდეგ გამოხმაურებები. იცი რა მომწონს ხოლმე, აი, როდესაც ფესტივალის მერე რო წერენ. მადლობებს კი არა, შეგრძნებას რო წერენ. ძალიან ისე ესე ვიტყვი რა, გავაერთიანებ ყველას ერთად, რომ 3 თავისუფლების 3 დღე მქონდა. 3 დღის განმავლობაში ლიზე მუსიკალური ავტონომია ცხადდება, შემდეგ იწყება დრო ფესტივალიდან ფესტივალამდე. მაგრამ ამ შუალედში გაჩნდა ახალი ქობულეთის ოზონფესტი. აგვისტო ბრენდებისთვის წლების შემდეგ სცენაზე სოფთეჯექტი ბრუნდება, მწვანე ოთახი დაუკრავს, დედეტე ისევ ჩამოვა. მანამდე კი ოფენიარი სოციალურ ქსელში გაფრთხილებთ. აგვისტო დაგეგმეთ, მაგრამ ოფენიარი არ გამასოთ. მერე ინანებთ.
მუსიკა ლაიტმოტივად გაყვება ახლა საქმიანობას კიდევ რამდენიმე წუთის განმავლობაში. თუ თავისუფლების 3 დღე ამ შაბათ-კვირას დასრულდება, კიდევ იქითა კვირისთვის ძალიან საინტერესო ამბებია. რადიო ჰოლდინგი ფორტუნა უკვე მე-5 წელია წლის სიმღერის დაჯილდოების ცერემონიას ოქროს ტალღას მართავს. წელს საიუბილეო თარიღის აღსანიშნად კი პროექტი დიდ საკონცერტო დარბაზში გრანდიოზული ღონისძიების სახეს მიიღებს, რომელშიც მონაწილეებს საქართველოს ეროვნული სიმფონიური ორკესტრი და ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით იქნებიან ისინი წარმოდგენილები. ცნობილ მომღერლებთან ერთად სპეციალური სტუმარიც იქნება გრემის ორგზის მფლობელი ამერიკელი მომღერალი ლიზა ფიშერი. საიუბილეო ოქროს ტალღის დეტალებზე უკვე სტუმრები მეტს ისაუბრებენ და უფრო ბევრს და საინტერესო დეტალს გვეტყვიან. მაია მაზენაშვილს რადიო ჰოლდინგ ფორტუნას მარკეტინგის დირექტორს და თათა სადრაძეს ფორტუნას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მათ კარგად აქვს დასწრილი ყოველ წელს ასე ვთქვათ, ჩვენ არა ვართ 5 წლის ფერხულს ვერ მიყვება BMG, მაგრამ მას შემდეგ რაც ამოიქოქა საქმიანი დილა, ყოველთვის ჩვენთვის განსაკუთრებული პატივია, რომ მაიას და თათას უმასპინძლობთ და რაც თავარია ფორტუნას მრავალწლიანი, მაგრამ კიდევ ერთხელ წარმატება უსურვოთ მორიგი გამოწვევისას 2018 წელს, რომელიც გახდა უფრო მასშტაბური, საერთაშორისო, ავტორიტეტული და ეს არის ის, რაც ნებისმიერ ფესტივალს ჟანგბადივით სჭირდება ყოველ წელს. სიახლე თუ არ იქნა, ეს არ არის ტელევიზია, რომელიც რაღაცა შეჩვევითი თემა არის. წელს თქვენ აშკარად გასდით საქართველოს ფარგლებს, ეს არ არის იმის გამო, რომ თქვენ ლიზა ფიშერი ჩამოყოთ, არა. აქ საუბარია მთელ შეფუთვაზე, რომელიც გაზრდებს ანას მიერ დაანონსებულ შემდეგ კვირას. რითია გამორჩეული 2018 წლის ოქროს ტალღა? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, მართლა კარგად გვაქვს დაცილი თქო, მაგრამ თქვი პირველ რიგში მოვედი. 2018 წლის ოქროს ტალღა განსხვავებულია, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ საიუბილეოა და მასშტაბები გავზარდეთ. არის განსხვავება, ის არის, რომ ნომინაციების რაოდენობა, რა თქმა უნდა, შენარჩუნებულია. თვითონ ეს мотиваცია, რა თქმა უნდა, უფრო გაზრდილია შემსრულებლების, მაგრამ გავზარდეთ გარემოც. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე მოსახლეობასაც და ადამიანებს, რომლებიც არ არიან შემსრულებელი, შეუძლიათ უკვე ამ ხელა ღონისძიებას დაესწრონ და მიიღონ სიამოვნება ამ არაჩვეულებრივი ღონისძიებით. ასევე ის არის, რომ საერთაშორისო დონეზე ცნობადობა ძალიან გაიზარდა. დაინტერესებულია ძალიან ბევრი საერთაშორისო ფესტივალი ამ ღონისძიებით, რა ხდება საქართველოში ამასთან დაკავშირებით. ლიზა ფიშერი უკვე ცნობადობით მოხდა დაკავშირება, იცოდა უკვე ამ ღონისძიების შესახებ, ეს ძალიან გასახარი იყო ჩვენთვის. და შესაბამისად ალბათ ისეთი რთული არ აღმოჩნდა მისი კალიბრის ადამიანის დათანხმება. სხვათა შორის არ აღმოჩნდა და მათთვის აი ეს გამოწვევები, როგორც არის დაჯილდოების ცერემონიალი, წლის სიმღერის გამოვლენის ცერემონიალი, мотиваცია შემსრულებლებისა და შოუ ბიზნესის წარმომადგენლებისა, მათთვის ძალიან საინტერესოა ყოველთვის და დიდი სიამოვნებით დაგვთანხმდა, რომ საქართველოს ჩამოსულიყო და მონაწილეობა მიიღო აი ამ გრანდიოზულ ღონისძიებაში. და მით უმეტეს ნიკოლოზ რაჭველი მისთვის ძალიან საინტერესოა ეს ახალი ინტერპრეტაციები, ახალი მუსიკალური პროგრამა, რომელიც ეს ყველაფერი უკვე 26-ში ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზის სცენაზე მოხდება. კონცერტი ცალკე აღებული, ძალიან სასიამოვნო უნდა იყოს, ამაზე მე მგონი მაყურებელი აღარც კითხვას დასვამს და აღარც შემოგვედება, მაგრამ ნომინაციები გაკვრით ახსენე, რომელიც რეალურად ოქროს ტალღის მომლუდინეებისათვის განსაკუთრებული მნიშვნელობის აქვს. წელს არ იცვლება ნომინაციების არც რაოდენობა, არც იმართულება. მახსოვს, რომ ყოველწლიურად გაქვთ თქვენ სოციალური ქსელით გამოვლენილი, თქვათ გამარჯვებული სხვადასხვა ჟანრის. ანუ უკვე ისწავლა ოქროს ტალღა ძალიან კარგად, იმიტომ რომ როგორც გიორგი აღნიშნა, რამოდენიმე წელია უკვე საქმიანი დილა ასე მეგობრულად გვაშუქებს ჩვენ და გვერდში გვიდგას ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. ამისთვის უღრმესი მადლობა ტემებს და საქმიან დილას და თქვენ პირადად. რაც შეეხება წლის სიმღერის დაჯილდოების ნომინაციებს, 15 ნომინაციაში გამოვავლენთ გამარჯვებულს. ტრადიციული ნომინაციები გახლავთ წლის მომღერალი ქალი, წლის მომღერალი მამაკაცი, წლის ჯგუფი, ანსამბლი და ის კითხვა, რომელზეც პასუხი მინდა ახლა პირდაპირ ეთერში გავცე და დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებელი დაინტერესდება ამ ყველაფრით. ეს არის ხალხის რჩეული ნომინაცია, რომელსაც დღესაც კი შეგიძლიათ რეალურად 24 ივნისის ღამის 12 საათამდე ნებისმიერ მსურველს საკუთარი საყვარელი მომღერლის ხმის მიცემის პროცესი უხანგრძლივდება 24 ივნისის ჩათვლით კიდევ ერთხელ აღნიშნავ და 24 საათში ერთი ID-დან ერთი ხმის
მიცემა შესაძლებელი. გაიზარდა მაჩვენებელი, გაიზარდა სიმღერების რაოდენობა, როგორც პროცენტულად, ასევე ბუნებრივია რაოდენობრივად. რაც მთავარია, ძალიან დიდი ინტერესია უკვე კომპოზიტორების, ტექსტის ავტორების, სტუდიების და მომღერლების მხრიდან. ოქროს ტალღა აჩვენებს მთელი წლის განმავლობაში რამდენად იყო შოუ ბიზნესი, როგორც ესეთი სიახლეებით წარმოდგენილი, რა მიმართულებები იყო საინტერესო, რომელი ჟანრი იყო უფრო აქტიური და შესაბამისად მოსმენა რისი უფრო მეტად აინტერესებს მუსიკის მოყვარულს. წელს ოქროს ტალღის აი ამ ერთი კვირით ადრე პროცესში რა შეგვიძლია ვთქვათ, როგორც ჩაიარა 2017-18 წლის ამ ერთწლიანმა პერიოდმა იყო თუ არა რამით გამორჩეული ან განსაკუთრებული კარგითაც და ცუდითაც, მათ შორის ჟანრობრივი მრავალფეროვნებით და შემსრულებლების, ახალი შემსრულებლების. ჩვენ როდესაც 2013 წელს დავიწყეთ წლის სიმღერის დაჯილდოება, მაშინ სიმართლე გითხრა, ძალიან ყოფმანობდით. ყოფმანობდით რა კუთხით, არ იყო ძალიან დიდი რაოდენობის ქართული სიმღერა შექმნილი იმ დროისთვის და გვინდოდა სწორედ ეს იყო სტიმული წლის სიმღერის დაჯილდოების და ჩვენი გენერალური დირექტორის და შემდეგ უკვე ჯგუფის შეკრებით გადაწყდა, რომ რატომაც არა დავიწყოთ იმისთვის, რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტი სიმღერა შემოვიდეს. სხვათა შორის გაამართლა და შეიძლება ითქვას, რომ თქვენი პროცენტული მაჩვენებლებით 100%-ით გაამართლა, რადგან თითქოს ძალიან დიდი სტიმული მიეცათ იმ ადამიანებს, რომლებზეც რამოდენიმე წამის წინ საუბრობდი, ეს მათთვის გახდა სპეციალურად გასაკეთებელი საქმე, არა მხოლოდ იმიტომ, რომ მათ ეს სიამოვნებს, ჩართულები არიან, არის დიდი კონკურენცია, ჩანსაღი კონკურენცია, რა თქმა უნდა, აღნიშნავ და ჩვენ ვართ უბედნიერესები. ჩვენ სიმღერების გარეშე ვერ ვიარსებებთ, ისინი ჩვენს გარეშე ვერ არსებობენ. ამიტომ ხელი ხელს ბანს, სწორედ აი ამ გამოდის კი, ნამდვილად ასეა. ვითხარი ცოტა მეტი ჩართულობაზე პარტნიორების. ერთის მხრივ ფორტუნას ტრადიციული პარტნიორები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ პირადად თქვენთვის, ჰოლდინგის დირექტორისთვის, რამდენად ეხლა მე ჩემ ინდიკატორს დავთვლი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რამდენად აქტიურობდა ბიზნესი, რამდენად წამოვიდა ახალი სპონსორები საიმისოთ, რომ წლის ერთ-ერთ ყველაზე ტირაჟირებად ღონისძიებაზე განთავსებულიყვნენ და ან ნუ რა ვიცი, ხა ნებისმიერი ფორმით გამთავრიყვნენ თქვენი მხარდამჭერები. ზოგადად ფორტუნას ვიცით, რომ ძალიან კარგი არაჩვეულებრივი პარტნიორები ყავს, გრძელვადიანი პარტნიორები ყავს და ცნობადობა იმდენად გაზრდილი იყო ოქროს ტალღასთან დაკავშირებით, რომ თვითონ აი ეს თემა, რომ გვერდზე დადგომასთან დაკავშირებით, პარტნიორობასთან დაკავშირებით არ გაუჭირდა ასე თუ ისე კომპანიას, თუმცა მომავალ წელს უფრო ალბათ, უფრო მეცაც ველოდებით. არ ვიცი უფლება მაქვს თუ არა დავასახელო, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო იმ კომპანიებს, რომლებიც გვერდზე დაგვიდგნენ, განსაკუთრებით თეგეტა მოტორსი, M კვადრატი, რომელიც გვერდზე დაგვიდგენ, არ მინდა ვინმე გამორჩეს. ოფის ერთი პანორამა, ახალი ნათება, რომელიც არაჩვეულებრივი კომპანია. ეგენი ჩვენები არიან, თქვენი კომპანიებია ჩათვალეთ, თურქიშის ავიაკომპანია, ომეგა MBR, რომელიც დაცვას უზრუნველყოფს, აი არაჩვეულებრივი ადამიანები არიან. M კვადრატის საკუთარი კომპანია დაავიწყდა, ყველა კომპანია ახსენე. M კვადრატი თქვი, მინდა გითხრა. არაჩვეულებრივი კომპანიები ყავს გვერდზე და რა არის აი ტრადიციად მოყვება ჩვენი გვერდზე დგომა. ნამდვილი წლის მანძილზე მე ამ კომპანიაში ძალიან დიდი ხანია უკვე მუშაობ, ვქმნით აი ამ რაღაცა ინდუსტრიას ვანგითარებთ და აი რო არა ეს კომპანიები ძალიან გაუჭირდებოდა და მე დავამატებ თუ შეიძლება ქალაქ თბილისის მერიას მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უღრმესი მადლობა გადაუხადო და ჩვენს სილამაზეს ულამაზესი გოგონები რომ დადგებიან სცენაზე 26 ივნისს ვაშე ჯოხაძის დამსახურება იქნება ირაკლი წულაძე როგორც ყოველთვის ესე იგი გვერდში გვითქას და მართლაც ექსკლუზიურ ჯილდოებს ამზადებს. პრინციპში უკვე დამზადებულია, მაგრამ მზადების პროცესია ბოლო წუთამდე, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ახალი დეტალი ყოველთვის დაემატოს და ნატალი ჯგუფი და მინდა აღნიშნო, რომ ვანო ჭელიძე იქნება ამის დამდგმელი დეკორატორი, არაჩვეულებრივი ადამიანი, თეო ჯორბენაძე, ნიკოლოზ რაჭველი ჩართული ერთლიანად ინდუსტრია, ამაში ლიზა ფიჟერი ჩართულია იქიდან კომენტარებს წერს უკვე რომ ერთი სული აქ ჩამოვიდეო და რაღაცა ძალიან არაჩვეულებრივი გუნდია შეკროლდა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ თქვენ მედიას, რომელიც გვერდში გვიდგახართ. პლუს ამას მინდა რომ მადლობა გადაუხადო ჩვენს კომპანიის მენეჯერს, გენერალურ დირექტორს თამარ ჩიგოგიძეს, ჩვენ სტაფს, რომ შემოიხედოთ, აი რა ხდება კომპანიაში. სიამაყით ვიფსები. ბოლო შემაჯამებელი კითხვით შემდეგზე.
როდის ექნება საშუალება განსალაღიძეს, რომ უმასპინძლოს თამარ ჩიკოგიძეს, მე ვიცი, რომ ქალების ნარატივი ემზადება მის იმასპინძლობას. კი, ჩვენ ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით, გუშინ სწორედ მაშინ, როდესაც ძალიან ბევრი ინფორმაცია გავეცი წლის სიმღერის დაჯილდოებასთან დაკავშირებით და გადაწყდა, რომ შემაჯამებელი გადაცემა გაკეთდება მაშინ, როდესაც 15 ნომინაციაში გამარჯვებულებს გამოვავლენ და რაც მთავარია წლის სიმღერის ტიტულის ესე იგი გამოვლენის შემდეგ, ვინ გახდება წლის სიმღერა 2018, აი ამ ტექსტებით, შემდეგ უკვე ქალების ნარატივში აუცილებლად თამარი გეცემა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა მაია მაზანაშვილს, მადლობა თათა სადრაძეს. წარმატებები რადიო ჰოლდინგ ფორტუნას, მარკეტინგის დირექტორი ამ ჰოლდინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელები გსტუმრობდნენ. წარმატებულ დღეს გისურვებთ. მოკლე რეკლამაზე გავალთ და ჩვენი კიდევ ერთი პარტნიორი ტერაბანკი, თავისი ძალიან ბევრი სიახლით, ეს ის შემთხვევა არის, როცა მე ტერაბაიკით არ ვიქნები, ამაზე დასაწყისში ვისაუბრე, აქ ჯერ მაგის მასშტაბები არ ყოფნის, მაგრამ პირობას გაძლევთ, მალე ტერაბაიკიც იქნება. რეკლამის შემდეგ გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ეროვნული ბანკის ბოლო განახლებული აპრილის მიმოხილვის მიხედვით ეროვნულ ვალუტაში გაცემული სესხები 2%-ზე მეტად გაიზარდა, მან თითქმის 10 მილიარდიან ნიშნულს მიუახლოვდა, 9 მილიარდ 970 მილიონი შეადგინა. უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა კი აპრილში შესაბამის წინა თვესთან მიმართებით არის გაზრდილი 12 მილიონ 100,000 დოლარით. აქ ნაკლები არის მატება, თუმცა მზარდია, აქაც არის 0.2%. ჯამში სესხებმა ვალუტაში 5 მილიარდ 120 მილიონი შეადგინა. აი, რაც შეეხება დეპოზიტებს, ამავე ანგარიშით, ანუ აპრილში წინა თვესთან შედარებით საბანკო დეპოზიტების ვალდებულებები 273 მილიონი ლარით არის გაზრდილი და დეპოზიტები უტოლდება 19 მილიარდ 900 მილიონიან ნიშნულს. აქაც მალე 20 მილიარდს მივახცევთ. 2017 წლის შესაბამის პერიოდთან მიმართებაში მთლიანი დეპოზიტების მოცულობა 22%-ზე მეტად არის გაზრდილი, იმის მიუხედავად, რომ როგორც ეროვნული ბანკი გამარტავს, სადეპოზიტო ვალდებულებები ეროვნულ ვალუტაში არის გაზრდილი, ამ მიმართულებით წახალისება კომერციული ბანკებისთვის კვლავ მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება. კერძო ბანკების აქციები და ინიციატივები ამ ნაწილში ნამდვილად საინტერესო ტენდენციის დაკვირვების შესაძლებლობას იძლევა. ცალკეული სტატისტიკა, როგორ მოქმედებს საგანგებოდ შექმნილი პროდუქტები, ამა თუ იმ შემთხვევაში ეროვნული ბანკის საჯარო ინფორმაციაში არ იძებნება. სამაგიეროდ შეგვიძლია
საქმიან მაყურებელს საინტერესო ინფორმაცია კიდევ ერთ შეთავაზებაზე გავაცნოთ. სტუდიაში ტერაბანკის წარმომადგენლები გვერდებიან, რომლებიც მომხმარებლებს და პოტენციურ კლიენტებს სრულიად განსხვავებული სერვისი შესთავაზეს. აკაკი სანიკიძე ტერაბანკის პროდუქტების განვითარების განყოფილების უფროსი გსტუმრობს. სტუდიაში მოგესალმებით, მადლობა. სტუმრობისათვის. ხარია რომ დაგიბრუნეთ. იევშიდობის გიორგიანა, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. ახლა შესავალი გავაკეთეთ. თემაში მდგომარეობს შეთავაზება. პროლოგური მიმოხილვა იყო მთელი. მოგეთ თქვენი შესავლის გაგრძელებას ერთ პატარა ნიუანსს დავამატებ, რომ ჩვენ ვაკვირდებით ამ დინამიკას, თქვა რა ხდება, როგორ ვითარდება საბანკო ბაზარზე სადეპოზიტო პორტფელები და ერთი ასე რომ ვთქვათ მნიშვნელოვანი ფაქტი გამოიკვეთა, რომ მაგალითად ბოლო 6 თვე არის წლის დასაწყისიდან საკმაოდ არის გაზრდილი, ანუ ზოგადად იზრდება დეპოზიტების პორტფელები, მაგრამ საკმაოდ გაზრდილი არის მოკლე და საშუალოვადიანი დეპოზიტების მოცულობები. Ну, ზოგადად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს განპირობებული არის იმით, რომ საბანკო სექტორში განაკვეთები დეპოზიტებზე შემცირებული არის გასულ წლებთან შედარებით და მომხმარებლებიც სავარაუდოდ მოკლევადით ათავსებენ ამ დეპოზიტებს, იმიტომ რომ ელოდებიან, რომ რაღაც კარგი შემოთავაზება იქნება ადრე თუ გვიან და მე უფრო სარფიარად ალტერნატივების ბევრი არ არის სამწუხაროდ და სარფიარად დააბანდებენ ამ თავიანთ დეპოზიტებს. შესაბამისად ამ ფაქტების გათვალისწინებით და ზოგადად რა ვითარებაც არის და რა ფიდბექიც გვაქვს ჩვენი კლიენტებისგან ჩვენი ახალი აქცია მომამზადეთ, რომელიც რა თქმა უნდა პასუხობს დეპოზიტარის მთავარ კითხვას, რომ მიიღოს ყველაზე მაღალი სარგებელი და შესაბამისად გამოტანილი გვაქვს ჩვენი სადეპოზიტო პროდუქტები, რომლებიც ქართულ საბანკო ბაზარზე ყველაზე მაღალი განაკვეთებით არის წარმოჩენილი. ესენი არის როგორც დეპოზიტარებისთვის ნაცნობი, თქვათ, ვადიანი და სადეპოზიტო სერტიფიკატის ტიპის დეპოზიტები. ასევე გვაქვს სიახლე, რომელიც გულისხმობს დეპოზიტების პორტირების კამპანიას, ანუ აქ იგულისხმება, რომ პორტირების ხარჯების ანაზღაურებას მოახდენთ კლიენტისთვის და გვაქვს ეს ნიშნულობა რომელი ბანკიდან იქნება თუ ან თქვენ ბანკში მოხდება დეპოზიტის სახის შეცვლა ან ვალუტის შეცვლა, რომელ ვალუტაში ეს დეპოზიტი ყველაფერი. აქ იგულისხმება პორტირების შემთხვევაში იგულისხმება სხვა ბანკიდან დეპოზიტების პორტირება. ასევე გვაქვს ფლექს ანაბარი, რომელიც განკუთვნილი არის ისეთ დეპოზიტარზე, რომელმაც არ იცი ზუსტად რა ვადით განათავსებს თანხას ანაბრებზე, მაგრამ უნდა რომ უფრო მეტი სარგებელი დაერიცხოს, ვიდრე ჩვეულებრივ სტანდარტულ შემნახულ ანაბრს აქვს და კიდევ გვაქვს სიახლე კონვერტირებადი ანაბარი. რა განასხვავებს სანამ შემდეგზე გადავალთ, რა განასხვავებს ფლექს ანაბრს ჩვეულებრივ სტანდარტული ანაბრისაგან, რომელიც თან გამოყენების შესაძლებლობას იძლევა თანხის როგორც მივხვდი, ხო? ფლექს ანაბარი არის ვადიანი ტიპის ანაბარი, რომელიც იხსნება ერთი წლის ვადით, მაგრამ ნებისმიერ პერიოდზე ერიცხება იმ ვადის შესაბამისი პროცენტი, რა ვადითაც იყო განთავსებული დეპოზიტი, თვის თავზე თუ დაირღვა ან 6 თვის თავზე დაიწყება 6 თვის შესაბამისი პროცენტები, რაც გაცილებით უფრო მაღალი არის, ვიდრე თქვა შემნახველი ტიპის ანაბრზე განთავსებული სახსრები. და დავასრულებ, გვაქვს კიდე კონვერტირებადი ანაბარი, რომელიც ძალიან საინტერესო ანაბარი არის, ძალიან სახალისოც არის და აზარტულიც, იმიტომ რომ მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა, რომ ნებისმიერ დროს თავის შეხედულებისამებრ აკონვერტიროს ეს თანხა თავის იმებში და გარდა საპროცენტო შემოსავლისა შეუძლია მოიგოს, ასე რომ ვთქვათ, კონვერტაციიდან მიღებული და თან ანაბრის სტატუსი ინარჩუნებს? რა თქმა უნდა, ეს არის თან ანაბრის ძალიან როგორ ითვლება საპროცენტო მოგება ეს პირველი შენატანი თითლობა თუ ის რა ქვია, შემდეგ უკვე საბოლოო ანაბრის ვადა ამოიწურება? ანაბრს ერიცხება შესაბამის თვეებში განთავსებული, ანუ მაგალითად 4 თვე თუ ლარში არის 4 თვის განმავლობაში ლარის შესაბამისი განაკვეთი ერიცხება, მე დოლარში თუ დოლარის შესაბამისი განაკვეთი და ასე შემდეგ. გატანის მომენტში ნებისმიერ ვალუტაში შეუძლია აკონვერტიროს ეს თანხა და გატანის მომენტში რაც იქნება დაფიქსირებული ეს ყველაფერი აკუმულირდება და მაგალითად ძალიან საინტერესო ანაბარია. სხვადასხვა რაკურსში ახსენეს სადეპოზიტო სერტიფიკატი. რა ტიპია? აი, ცოტა მეტი მინდა რომ აუხსნათ მაყურებელს, რას წარმოადგენს თვითონ სადეპოზიტო სერტიფიკატი? კი ბატონო, სადეპოზიტო სერტიფიკატი ეს არის დეპოზიტების ერთ-ერთი ტიპი, რომელიც გულისხმობს, რომ ბანკსა და მეანაბრის შორის შეთანხმებული ვადა კაცრად არის გაწერილი. ანუ ასეთ დეპოზიტების დარღვევა ცოტა შეზღუდული არის და გართულებული. განსხვავებით, თქვათ, ვადიანი ტიპის ანაბრისა, რომლის დარღვევაც მარტივად ხორციელდება. თუმცა ამ დაურღვევლობის პრინციპის გათვალისწინებით სადეპოზიტო სერტიფიკატის ყოველთვის ყველაზე მაღალი განაკვეთი ერიცხება, თქვათ, სხვა საანაბრე პროდუქტებთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესო და მყარი, ასე რომ ვთქვათ,
მითხარი მთავარი, ანუ რა არის ის კონკურენტული უპირატესობა, როცა ტერა თავის კლიენტებს თავაზობს პორტირებას, დიახ, ეს რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ბანკიდან ბანკში გადასვლა არ ხდება უფასოდ. მე არ მინდა რაღაც დეტალებში ჩავსვლა, მაგრამ პროცესი რო აღწეროთ, რა ტიპის უპირატესობები აქვს ტერა შეთავაზებული. ესე იგი, მე მგონი პირველები ვართ ქართულ საბანკო ბაზარზე, ვინც მსგავს სერვისს თავაზობს მომხარებელს და პორტირების აქცია არის დეპოზიტარისთვის საუკეთესო შემოთავაზება დღესდღეობით. და რას გულისხმობს ეს? მაგალითად, თუ დეპოზიტარს აქვს გახსნილი ანაბარი თებერვალში, და თუნდაც დღეს ჩვენი ეთერით გაიგო ტერაბანკის აქციის შესახებ, შეადარა განაკვეთები მისი არსებული და თქვა რა შეიძლება მიიღო ტერაბანკში და დააპირა პორტირება ტერაბანკში. ასეთ შემთხვევაში ტერაბანკი ერთი რომ ამ კლიენტს სრულად აუნაზღაურებს იმ სარგებელს, რაც უნდა მიიღო მომსახურე ბანკში თავის მიმდინარე პროცენტებით და მეორე, რა თქმა უნდა, მიიღებს გაცილებით მაღალ სარგებელს უკვე ტერაბანკში გასნელ ანაბარზე. აი, კონკრეტული მაგალითი რომ განვიხილოთ, თუ მე თებერვალში მქონდა 1 წლიანი ანაბარი გახსნილი რომელიმე ბანკში. გარდა იმისა, რომ რამდენიმე თვიან, 3 თვიან თქვათ სარგებელს ანაზღაურებს ტერაბანკი, ახლიდან იწყება ჩემი 1 წლიანი ანაბრის ათვლა უკვე ივნისიდან, თუ გაგრძელება ხდება, რა პროცესი არის ამ? ტერაბანკში უკვე პოსტფაქტუმ ანაბარი რო გაიხსნების კლიენტის ნებასრულზე არის დამოკიდებული და შეუძლია 3 თვიდან 24 თვემდე ნებისმიერ ვადით გახსნას ანაბარი, უბრალოდ პორტირების შემთხვევაში ჩვენ დაუთვლით, რომ აი სარგებელი რაც უნდა მიიღოთ, თქვა 12 თვის განმავლობაში მას დაუფინანსებთ და შესაბამისად მოახდეს შეუძლია უკვე ის თანხა როგორც დეპოზიტს დაამატოს, ასევე პირადი ბიზნესისთვის განსაზღვროს. უბრალოდ ერთ-ერთი მთავარი პირობა პორტირების შემთხვევაში არის ის, რომ დეპოზიტი აუცილებლად უნდა იყოს გასული 2018 წელს და მომხმარებელმა უნდა წარმოგვიდგინოს ან ხელშეკრულება, ან ბაჩვენოს თავის დეპოზიტი ინტერნეტანობა არა აქვს. ვალუტასაც არ აქვს მნიშვნელობა, სამ ვალუტაში იხსნება ანაბრები, ეს არის ლარი, დოლარი, ევრო, შესაბამის ვალუტებს თავისი განაკვეთები აქვს და აკა, ბოლო კითხვა ჩემი მდგომარეობს შემდეგში. თქვენი შეთავაზების კასკადი, ეხლა რაც გავიარეთ ამ სტუმრობისას ეთერით. ეს ვადიანია, რაღაცა პერიოდი იმოქმედებს, თუ ეს უკვე ღია დეკლარირებულია და მუდმივად იქნება ბანკის მხრიდან? ჩვენი ზოგადად აქციებთან მიმართებაში გვაქვს შედეგი მიდგომა და პრაქტიკაც რომ რაღაც კონკრეტული ვადით გვაქვს ხოლმე ანონსირებული, თუმცა მე მოთხოვნიდან გამომდინარე იწევს პროლონგაცია. ამჟამად ეს აქცია დაანონსებული გვაქვს ჩვენ რომ თვის ბოლომდე უნდა გაგრძელდეს, 15 მაისს დაიწყო და თვის ბოლომდე იქნება, თუმცა მომხმარებლების აქტიურობიდან გამომდინარე არ გამორიცხავ რომ გაგრძელდეს და კიდევ უფრო გავაფართოვოთ ჩვენი კარგი. ნახოთ, შეიძლება ივლისში კიდევ ერთხელ მოგვიწიოს ამ თემის და მონაგარის დაჯამება ერთად სტუდიაში, გაგაგის ანიკიძესთან ერთად იგი ტერაბანკის პროდუქტების განვითარების განყოფილების შეფი გახლავთ. მე მადლობა მინდა გადაუხადო ტერაბანკს და მის ერთ-ერთ მენეჯერს, ტოპ მენეჯერს მობრძანებისთვის. წარმატებები თქვენ. დიდი მადლობა. ყველი ყველას ტერაბანკში. აი, საქმე. გავიდეთ რეკლამაზე. გავაცილებთ თომას და სულ მალე გიბრუნდებით უკვე FactCheck-ის რუბრიკით. მას უკვე ბეკაპაციკადე შემოვერთება და ცხადია FactCheck-ი წარმოუდგენელია ზაზა აბაშიძის გარეშე. სულ მალე რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით FactCheck-ის რუბრიკით და ბეკაპაციკადე ზაზა აბაშიძე შემოგვიერთდნენ. პრინციპში 13 ნაწილში დავიწყებთ სამთავრობო ცვლილებებს. გიორგი კვირიკაშვილის წასვლასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადებიდან რამდენიმე წუთში უკვე ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ კვირიკაშვილმა 2,8%-იანი ეკონომიკური ზრდით ჩაიპარა ქვეყანა და 6,9%-იანი ზრდით დატოვა. სწორედ ამ თემას, მის განცხადებას და მის სიმართლესთან თავსებოდებას განვიხილავთ დღეს სტუდიაში, როგორც გითხარით,
მყარეთ. ბექა და ზაზა ტრადიციულად ჩვენთან ერთად არიან და გსტუმრობს ასევე ეგნატე შამუგია FactCheck-ის ამ ანალიზის ავტორი. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. ზაზა დანარჩენზე გითმობ უკვე ასპარეზს. მოგესალმებით, მე ანა მართალი ხარ, პრინციპში ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, მაინც მოგვიწევს გიორგი კვირიკაშვილის მმართველობის შეფასება. ამ შემთხვევაში ეკონომიკური ზრდის კუთხიდან და რაშიც ჩვენ ეგნატე დაგვეხმარება, როგორც ჩვენ უკვე ახსენე, მაშ ასე დიმიტრი ქუმსიშვილმა განაცხადა, რომ ღარიბაშვილის წასვლის შემდეგ და მამუკა ბახტაძის ჩაბარების პერიოდში ეს პარამეტრები ძალიან განსხვავებული იყო ერთმანეთისგან და დაახლოებით 3-ჯერ აღემატებოდა გიორგი კვირიკაშვილის თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. მე თავშივე გეტყვით, რომ FactCheck-მა ამ განცხადება ნახევრად სიმართლედ შეაფასა და თუ რატო ამას უკვე ეგნატე შამუგია გეტყვის, რომელიც სტუდიაში იმყოფება. ეგნატე კიდევ ერთხელ მადლობა მომბრძანებისთვის და რატომ დაუწერეთ დიმიტრი ქუმსიშვილს ნახევრად სიმართლეს, სად მოიტყუა? პირველ რიგში მოგესალმებით, ვერდიქტთან დაკავშირებით, რაც ნახევრად სიმართლეა, განაპირობა იმ გარემოებამ, რომ დიმიტრი ქუმსიშვილი კი ახსენებს ეკონომიკური ზრდას 6.5%-ს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ციფრი არის აპრილისთვის წინასწარი შეფასების თვალსაზრისით საპროგნოზო მონაცემი, ანუ კონკრეტულად ერთი თვის მონაცემი. შესაბამისად ეკონომიკური ზრდა ითვლება ან კვარტალურად, ან წლიურად და არა ერთი თვის მიხედვით, ერთი თვის შეფასებით რაღაც ეკონომიკური ზრდის და ამ ფარგლებში საუბრით ერთი თვის მონაცემით, მით უმეტეს ეკონომიკის მინისტრისთვის საკმაოდ არარელევანტია. ანუ დავაზუსტოთ, ერთის 2.8% არის ის პერიოდი, როდესაც ღარიბაშვილი წავიდა თავის თანამდებობიდან, ანუ წლიური მაჩვენებელია, ხოლო 6.5% არის ერთი თვის საპროგნოზო მაჩვენებელი. 2018 წლის აპრილის თვის წინასწარი შეფასებით საპროგნოზო მაჩვენებელი, რომელსაც საქსტატის შემდგომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზისთვის ყოველთვიურად რამდენიმე მსხვილი საწარმოს ბრუნვის დაკვირვებით ახორციელებს წინასწარ შეფასებას და სწორედ ეს გამოიყენა ამ მაჩვენებლით შეაფასა კვირიკაშვილის წასვლის პერიოდში არსებული ეკონომიკური ზრდა, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ არაკომპეტენტური და არარელევანტურია. ან მანიპულაციას ეკონომდებოდა ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მას შეეძლო ამ პერიოდში თქვა, მაგალითად, პირველი კვარტლის მონაცემი ან ლიანად 2017 წლის ხო, არც აი ამ შემთხვევაში თუ კი ჩვენ გადავალთ იმ ნაწილზე, რაც უნდა ეთქვა მას. მაგალითად 2017 წელი, რა ვითარება იქნებოდა ამ შემთხვევაში? როგორი იქნებოდა? რამდენად იქნებოდა ზრდა იმის საწყის პერიოდთან დაკავშირებით? 2017 წლის რეალური მუშაკის ზრდა წინასწარი შეფასებით ეს არის 5% და როდესაც გიორგი კვირიკაშვილი პრემიერ-მინისტრი გახდა, ის 2015 წლის დეკემბერში გახდა, ამ დროს იყო 2.9% ეკონომიკური ზრდა, მისი პრემიერობის პირველ წელს 2016 წელს იყო უკვე დაიწია და 2.8%. ძირითადად 2017 წლის ეკონომიკური ზრდა 2016 წელთან შედარებით უფრო მაღალი 5%-იანი ზრდა როგორც ჩანს, ნაკლებად უკავშირდება კონკრეტულად პრემიერ-მინისტრის საქმიანობას, მისი ამ პოსტზე ყოფნისას, ან თუნდაც მთავრობის საქმიანობას, იმ მარტივი მიზეზებიდან გამომდინარე, რომ ზრდის განმაპირობებელი მთავარი ფაქტორი არის რეგიონში საერთოდ ეკონომიკური ზრდა და არა მარტო რეგიონში, მსოფლიოში ეკონომიკური ზრდა, მსოფლიოში 2017 წელს ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით მდგომარეობა გაუმჯობესდა და მათ შორის მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ისეთ რეგიონის, ისეთ ქვეყნებთან, რომლებთანაც მჭიდრო სავაჭრო ურთიერთობა გაგვაჩნია და ეს ყველაფერი შემდგომ საგარეო სექტორში აისახა კონკრეტულად. მიმდინარე ანგარიშების დეფიციტი რაღაც ისტორიულად ძალიან დაბალი დეფიციტი დაფიქსირდა 2017 წელს 8.7%. ძირითადად როგორც სების შეფასებით ასევე რაც არსებობს მაჩვენებლები და მონაცემები რაც მეტყველებს ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი
იყო ექსპორტის ზრდა, რამაც დავუშვათ, ექსპორტის ზრდის თვალსაზრისით ამ შემთხვევაში ევროკავშირის ქვეყნებში 13%-იანი ზრდა იყო, DST-ის ქვეყნებში 60%-იანი და ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, მაგალითისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რუმინეთის შემთხვევა, სადაც 2017 წელს ექსპორტის და 104% შეადგენდა, ამ ქვეყანაში 2017 წელს საკმაოდ მაღალი იყო ეკონომიკური ზრდა და ის 7% შეადგენდა, ასევე თურქეთში არის გაზრდილი ექსპორტის მაჩვენებელი, სადაც თურქეთშიც ეკონომიკური ზრდა 7% შეადგენდა, მათ შორის სომხეთში, ანუ იმ ქვეყნებში, სადაც იმ ქვეყნებში, სადაც ეკონომიკური ზრდა საკმაოდ მაღალია, ამ ქვეყნებში ჩვენი ექსპორტი გაიზარდა და შესაბამისად ამან იქონია მნიშვნელოვანი სიმართლე ციფრები იყო სწორი ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზე. ვერდიქტთან დაკავშირებით, რაც შეეხება დიმიტრი ქუმსიშვილი მის განცხადებაში ასახელებს კონკრეტულ ციფრებს, ამ შემთხვევაში პირველი მაჩვენებელი, რაც არის, ანუ კვირიკაშვილის დასაწყისი, ეს ემთხვევა, მეორე მაჩვენებელი 6.5% არაა ეკონომიკური ზრდა, მაგრამ პირველი კვარტლის მონაცემები ეკონომიკური ზრდის საშუალოდ 5.2%-ია. ჩვენ ამ შემთხვევაში ვერ შევიდოდით იმ მიზეზებთან და იმ მიზეზების გამოკვლევაში და იმ მიზეზების ანალიზში, რამაც გამოიწვია ეკონომიკური ზრდა, უბრალოდ ეს ვერ იქონიებდა მის განცხადების ვერდიქტზე გავლენას, ჩვენ ცხადია განცხადებაში არსებულ კონკრეტულ მაჩვენებლებს და მათ შედარებას და მათ რელევანტურობას ვამოწმებთ, ამის შედეგად, ამის მიხედვით გამოგვაქვს ვერდიქტი. რიცხვებს მიღმა, ანუ ასე შინაარსობრივად ცითად არ აკეთებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვერ შევიდოდით, იმიტომ რომ ეგ უფრო ვერდიქტის თვალსაზრისით სუბიექტური ახსნის რეალურად, ანუ სუბიექტურად რა ვთქვათ, მისი განცხადება რაზეც იყო, რასაც ის მიანიშნებდა, რამდენად არის ეს სიმართლე. ანუ ის რომ გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის დროს რეალურად ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი საქართველოში გაზრდილია. თუ ამ თვალსაზრისით შევაფასებთ, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიმიტრი ქუმსიშვილის ის ძირითადი აქცენტი და საერთოდ ამ განცხადების მიზანი რაც იყო, რომ მან როგორც შეაფასა ძველი პრემიერი, როგორც ერთ-ერთი კარგი პრემიერი იმ თვალსაზრისით, რომ მან მის დამსახურებით ეკონომიკური ზრდა გვაქვს, ეს ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიმიტრი ქუმსიშვილი არ არის მართალი, რადგან იმ რა ფაქტორებმაც, რამაც ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი გამოიწვია 2017 წელს, უკავშირდება რეგიონს და არა აი კონკრეტულად მაგალითად ჩვენ შეგვიძლია სების მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშს, სადაც 2017 წელია შეფასებული, იქ წავიკითხოთ, რომ დაუშვათ შიდა მოხმარება ისევ არ გაზრდილა, ანუ ქვეყანაში შიდა მოხმარება არ იზრდება და ეს ყველაფერი დაკავშირებული იყო გარედან მოთხოვნის ზრდასთან დაკავშირებით. რამდენიმე ნაწილად დავყოთ, ერთი რიცხვებში ზრდა ფიქსირდება, ფაქტი არის, რომ რიცხვები ზრდა არის. როდესაც ამ რიცხვებზე მსჯელობა მიმდინარეობდა მთელი წინა პერიოდის განმავლობაში, იყო მათ შორის რეფორმების დასახელებული ერთ-ერთი გავლენის ფაქტორებად, ესტონური მოდელი ბიზნესისათვის ამხრივ ხელშეწყობა და სხვა კიდევ თამდევი საკითხები ამ ნაწილში. თქვენ ცალსახად უკავშირებთ ამას რეგიონში და პარტნიორი ქვეყნების ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლების გაზრდას და არა რომელიმე ვთქვათ განხორციელებულ თუ განხორციელების ეტაპზე მყოფ რეფორმას. 2017 წელს ამან სწორედ ეს ერთ-ერთი მიზეზი არის იმისა, რომ ევროკავშირში შესაბამისად 13%-ით გვაქვს ექსპორტის ზრდა. რაც ახსენეთ, დავუშვათ, მთავრობის მიერ გატარებული რეფორმები, რაც საგადასახადო ნაწილს უკავშირდებოდა, მთავრობის ფისკალურ პოლიტიკას უკავშირდებოდა, ეს რეფორმები თუნდაც გადასახადების ცვლილება, განაკვეთისა და დაბეგვრის ობიექტის ცვლილება ამოქმედდა 2017 წელს, მაგრამ ჩვენ ჯამში როგორ რაღაცა მივიღეთ. მოგების გადასახადი, ანუ რეინვესტირებული მოგება არ იბეგრება, თუმცა ამავდროულად გავზარდეთ სხვა გადასახადი, კონკრეტულად აქციის გადასახადი, რომელმაც ჯამში ვნახეთ, რომ ჩვენ ამაზე სტატიაც გვაქვს, რომლის ჩვენ გავიხილეთ ამ სტუდიაში, ალბათ საგადასახადო ტვირთი ჯამში გაზარდა, ანუ ერთ გადასახადში გარკვეულმა შეღავათებმა და
მეორე გადასახადი ზრდამ საერთო ჯამში საგადასახადო ტვირთი გაზარდა ქვეყანაში. ამ თვალსაზრისით ეს დადებითად ვერ აისახებოდა ეკონომიკურ რომ არა ამ სახის საგადასახადო წნეხის ზრდა შეიძლება არა 5, არამედ უფრო მეტი. გასაგები, კიდევ ერთ კითხვას დავსვამ და მე კითხვას აღარ დავსვამ, რომ არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნებოდა პრემიერ-მინისტრი, რომ არ ყოფილიყო ის რეფორმები, ის თქვათ სასტარტო პროცესები, რომელიც იგივე საგადასახადო წნეხს უკავშირდებოდა. ვიზა ლიბერალიზაცია მოქმედებულიყო, როგორც ის იგეგმებოდა და ამას ნამდვილად ერთ კონკრეტულ პრემიერს ან ერთ კონკრეტულ მთავრობას ვერ მივაწერთ. იქნებოდა თუ არა საქართველოს ეკონომიკური ზრდა იმ ნიშნულზე, რამ ნიშნულზეც 2017-ში დაფიქსირდა. ეს პროცესები უფრო 2017 წელს ამოქმედდა, შესაბამისად იმავე წელს ნაკლებ ეფექტს იქონიებდა და ამ პროცესების შემდგომი ეფექტი უფრო 2018-2019 წლებში უნდა ველოდოთ ეს. თუმცა ინვესტიციების სტრუქტურას ჩავხედოთ, რეინვესტირების მაჩვენებელი საგრძნობლად გაზრდილია 2017 წელს, აქედან გამომდინარეც პრინციპში რეფორმამ ნაწილობრივ კი, რა თქმა უნდა, ერთი კითხვა რაც ამასობაში თანაბრად არის, რომ ხედავს გიდოს წინ ცხრილი, რაც ავარაუდოთ იმას უნდა ნიშნავდეს, რომ რეგიონის ქვეყნების შედარება იქნება. ეს თემა ჩვენ შეგვიძლია ეს უხეშათაც ვთქვათ, რომ გადავღეჭეთ ამ სტუდიაში არაერთხელ, თუმცა კვლავაც მე აი ამ კვირაში მოვისმინე, როდესაც კვირიკაშვილი წავიდა, ეს პარამეტრი ისევ იყო გამოყენებული, რომ საქართველოს რეგიონში პირველი ან მოწინავე ქვეყანა იყო ეკონომიკური ზრდის მიხედვით. განცხადებაში იყო ფრაზა, რომ ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს. თუ შეგიძლია აი ბოლო წლების მონაცემები მოკლედ რო გითხრა, სად იყო საქართველოს მთლიანად აი ამ ჩვენს რეგიონში, რომელიც პროფესიულად ითვლება და არა რაღაც პოლიტიკოსების წარმოდგენით, საქართველოს რა ნიშნულებს იკავებდა? მანამ სანამ უშუალოდ ჩვენს რეიტინგზე რო ვისაუბრებთ რეგიონის განმარტებასთან დაკავშირებით ორიოდის თვით რო ვთქვათ, ზოგადად პოლიტიკოსები რეგიონს ზოგჯერ მოიხსენიებენ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, საზღვრით მეზობელ ქვეყნებს, ზოგჯერ რა ვიცი, აღმოსავლეთ ევროპას, ზოგჯერ დსთ-ის ქვეყნებს და ამიტომ ფაქტმეკნი ძირითადად რეგიონის შემთხვევაში იყენებს მსოფლიო ბანკის ჯგუფს, სადაც 24 ქვეყანა შედის და იქ მეტნაკლებად ქვეყნები ისე შედის, რომელთანაც ეკონომიკური მდგომარეობის თვალსაზრისით, ანუ მეტნაკლებად ჰომოგენური ქვეყნები ვართ. ამ ჯგუფში ჩვენ 2014 წელს ვიკავებდით მე-6 პოზიციას 4.6%-იანი ზრდით, 2015 წელს სამწუხაროდ მე-15 ადგილზე ჩამოვედით და 2.9%-იანი ზრდა გქონდა, 2016 წელს მე-13 ადგილზე და 2017 წელს უკვე მე-7 ადგილზე ვართ 5%-იანი ზრდით, გვისწრებს ისეთი ქვეყნები როგორც სომხეთი 7.5%-იანი ზრდით, ტაჯიკეთი 7.1%, რუმინეთი 7%-იანი, თურქეთი 7%-იანი, თურქმენეთი, უზბეკეთი და ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის გეოგრაფიულად ჩვენი უშუალო მეზობელი ვინც არის, იქიდან ორი გვისწრებს. ანუ რეალურად არც ერთი პარამეტრით არ გამოდის, რომ საქართველოს არის ასე ვთქვათ რეგიონში ეკონომიკური ზრდის მიხედვით ლიდერი ქვეყანა. ანუ გამორიცხულია. არა მარტო რეგიონში, არამედ სამეზობლოშიც ვერ. ანუ ამ შემთხვევაში ხო შენი სტატისტიკაც ამას გულისხმობს და გვისწრებს საკმაოდ მნიშვნელოვნად და მით უმეტეს თურქეთის ეკონომიკის მოცულობიდან გამომდინარე თურქეთში არსებული 7%-იანი ზრდა საკმაოდ მე მგონი სანამ მიუხედავად იმისა, რომ დიდი სურვილი გვაქვს, რომ ვიყოთ პირველზე. განცხადებების დონეზე, სანამ მგონი საბოლოო დასასრულისკენ წავალ, მოკლედ მინდა მივასუხო, ვინაიდან აღარ არის დიმიტრი ქუმსიშვილი უკვე მინისტრი და შენ მას ყველაზე ხშირად აფაქტ-ჩეკები, საბოლოო ჯამში როგორი მინისტრი იყო ის ფაქტ-ჩეკის შკალის მიხედვით. საშუალო გამოდის რამე? აი რა საშუალო ვერდიქტი. ქუმსიშვილი გამოდის ერთ-ერთი ის მინისტრი, რომელიც სტატისტიკას იყენებს საკმაოდ ისე მას როგორც ხშირ შემთხვევაში სურდა და ხშირ შემთხვევაში საკმაოდ არარელევანტური შედარებები გააჩნდა და რამდენიმე შემთხვევაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის აშკარად ციფრებით მანიპულირებს. ანუ მინისტრთა კაბინეტიდან ერთ-ერთი მოწინავე მანიპულატორი მინისტრია ფაქტ-ჩეკის. რამდენი შეგვემატება? მე მგონია, რომ ამის დანაკლისს არ ვიგრძნოთ ჩვენ. სტატისტიკური მონაცემების ინტერპრეტირების კარგი უნარი როცა გაგაჩნია. თუმცა
გარკვეულწილად. მე დავიტოვებ იმას, რომ უახლოეს მომავალში ბევრი გამართლებელი განაჩენის გამოტანის შესაძლებლობა იქნება, თუმცა ეჭვსაც გამოთქვა მაქვე, რომ არც უმაგისობა იქნება, რომ ფაქტ-ჩეკების შემთხვევაში ბევრ манипулირებას ნამოქმედებს მაინც მინდოთ, რომ სექტორებში რო ჩავხედოთ, ეს სექტორებში პრემიერ პირიკაშვილის მოღვაწეობის პერიოდს, ხო, ტურიზმი, ჩემი აზრით, ტურიზმი იყო ყველაზე მძლავრი სექტორი ამ პერიოდში, ამათ შემოსავლების მოიტანა და ერთი ფაქტორი ისიც არის, სანამ დავასრულებთ, რომ მე არ მომწონს, როდესაც პასუხისგებლობას თლიანად ვხსნით, იმიტომ რომ პირიკაშვილი იქამდე იყო ეკონომიკის მინისტრი ამ ქვეყანაში და არ იყო ისე, რომ განზე იდგა და საერთოდ არ ქონდა ამ პროცესებზე ბერკეტი, შესაბამისად, წინა პერიოდის რეზულტატებზეც ეკუთვნის გარკვეულწილად პასუხისგებლობის აღება. თქვათ ისეც არ არის. ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში მომავალ უკვე დღეს მოქმედი და კიდევ ველოდებით განახლებულ შემადგენლობას ამიტომ საუბრობ მომავალთან დაკავშირებით. არ ვიცი ამ ორ სამკვირაში რას მოასწრებენ დღეს მინისტრები ვინც არიან ისინი, მაგრამ მივადევნებთ მათაც თვალს და ფაქტმეტრის დახმარებით კიდევ ბევრ საინტერესო მტყუარ მართალს გამოვავლენთ. საქმიანი დილის ეთერში ახლა დრო არის რომ უკვე სარეკლამო პაუზაზე გადავინაცვლოთ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რამდენიმე დღის წინ TBC ბანკის აისეტის კვლევით ინსტიტუტისა და ჯამსტარტის ერთობლივი პროექტის უძრავი ქონების ლაბორატორიის ფარგლებში უძრავი ქონების ბაზარზე უახლესი ტენდენციების კვლევის მე-9 პუბლიკაცია გამოქვეყნდა. ამ კვლევის და ანალიზის გეოგრაფიული არეალი თბილისის, ბათუმის და ქუთაისის უძრავი ქონების ბაზრები იყო. მოკლედ მივახილოთ ჩვენს მაყურებელს გავაცანით და ახლა ტენდენციებთან ერთად უკვე მიზეზებზე, მოლოდინებზე ლიკა ქარდავას რუბრიკაში მისი სტუმარი აისეტის კვლევით ინსტიტუტის მკვლევარი ლიკა გოდერძიშვილი საუბრებს. მივესალმები ორივე ლიკას და გითხოვთ ეთერს. დილა მშვიდობით, მოგესალმებათ ორივე ლიკა. მივესალმები მაყურებელს. დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ უძრავი ქონების ფასის ინდექსის კვლევის უახლეს შედეგებს, რომელიც მოიცავს 2018 წლის პირველ კვარტალს. ეს არის კვლევა, რომელიც ერთნაირად საინტერესო შეიძლება იყოს უძრავი ქონების დეველოპერებისთვის, ინვესტორებისთვის, რიგითი ადამიანებისთვის, მაცხოვრებლებისთვის, ვინც დაინტერესებულია უძრავი ქონების სექტორით. ლიკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან სტუმრად და გაგვაცნობ უახლეს ტენდენციებს ფასის ინდექსის შესახებ. ეს კვლევა საინტერესოა იმდენად, რამდენადაც ყოველ კვარტალურად ქვეყნდება აისეტის კვლევითი ინსტიტუტის და TBC ბანკის ერთობლივი, ასე ვთქვათ, მუშაობის შედეგად და იძლევა საშუალებას, რომ ყოველი ახალი კვარტალი შეედაროს წინა კვარტალს, იგივე გასულ წელს და ასე ვთქვათ, ტენდენციებს ვადევნოთ თვალყური. თუ როგორ იცვლება ფასები, იგივე ქალაქების ჭრილში, უბნების ჭრილში, რა ტენდენციებია
ტრანზაქციები როგორ იცვლება და ასე შემდეგ. რა სანამ კონკრეტულად კვლევის შედეგებზე და აღმოჩენებზე გადავალთ, მაინტერესებს რით განსხვავდება თქვენი მეთოდოლოგია, ანუ რას ნიშნავს უძრავი ქონების ფასის ინდექსი. კიდევ ერთხელ რომ განვუმარტოთ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოდით მოკლედ ვიმშველოთ მეთოდოლოგიაზე. ანუ ინდექსი, ეს ჩვენი ინდექსი არის სტანდარტიზებული მაჩვენებელი და რას გულისხმობს სტანდარტიზებულში. აქ ჩვენ ვახდენთ კონტროლს, ხარისხის კონტროლს, ანუ თუ დაუშვათ წლის განმავლობაში, ან თუნდაც კვარტლის განმავლობაში, ძალიან ბევრი ბინა გაიყიდა დაუშვათ საბურთალოს რაიონში, თბილისს შევეხოთ, მოდით, ან თაწმინდის რაიონში, სადაც ყველაზე მაღალი ფასები გვაქვს უძრავი ქონების მიხედვით, მაშინ რა თქმა უნდა საშუალო ფასი უფრო დიდი და მაღალი გამოჩნდება, ვიდრე რეალურად არის. ამიტომ ჩვენ სწორედ აი ამ ფაქტორის კონტროლს ვახდენთ, ვასტანდარტიზირებთ ინდექსს და რეალურ ღირებულების ცვლილებას გვიჩვენებს ჩვენი ინდექსი. ანუ რეალურად ფასები როგორ იცვლებოდა წინა პერიოდიდან დღემდე ან წინა წლიდან დღემდე. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ საბაზრო პერიოდად ვიღებთ ჩვენი კვლევის დაწყების თარიღს, ეს არის 2015 წლის აპრილი, თბილისის მასშტაბით, ხოლო ქუთაის და ბათუმი დაგვემატა უკვე 2016 წლის განმავლობაში. ამიტომ საბაზრო პერიოდად აი ამ ქალაქებისთვის კონკრეტული პერიოდი გვაქვს აღებული. ანუ რეალურ ცვლილებებს ვაკვირდებით, რაც რეალურად გვაძლევს საშუალებას შევაფასოთ ის ნამდვილი ცვლილებები, წმინდა ცვლილებები, რაც ხდება ბაზარზე, როგორც გაყიდვების მხრივ, ასევე ფასების მხრივ. ლიკა, მოდით დავუბრუნდეთ შედეგებს, კვლევის შედეგებს. შედეგები არის საკმაოდ პოზიტიური, თუ კი შევადარებთ იგივე პერიოდს, გასული წლის იგივე პერიოდს, ფიქსირდება 27%-იანი ზრდა უძრავი ქონების ტრანზაქციებში და შეადგინა 27495 ერთეული. რითია ეს ზრდა განპირობებული, როგორია თქვენი, ასე ვთქვათ, მიგნებები და რომელ, ასე ვთქვათ, გეოგრაფიულ არეალებზე არის კონცენტრირებული და მიღებული ეს ზრდა, რომელი კი ბატონო, მოდით გავშალოთ ეს თემა უფრო მეტად. გააქტიურებული და დადებითი ტენდენციები აუცილებლად ხაზი გაუსვათ, რომ არის მხოლოდ ბაზრის აქტიურობიდან გამომდინარე, შეიძლება ფასები, ესე იგი, ჩვენთვის არ იყოს ხელსაყრელი, რომ იზრდება და ზრდის ტენდენცია დაფიქსირდა, მაგრამ აქტიურობას თუ შევეხებით, ანუ ტრანზაქციების რაოდენობას, როდესაც ყიდველი და გამყიდველი თანხმდებიან, რომ შეიძინონ რაიმე უძრავი ქონება, ეს იქნება კომერციული თუ საცხოვრებელი, 0.1%-იანი ზრდა გვაქვს წინა კვარტალთან შედარებით, ანუ აი ამ მცირე პერიოდშიც კი გაზრდილია არა თუ წლიდან წლამდე, აღნიშნეთ უკვე რომ 27%-იანი ზრდა გვაქვს. უმეტესი წილი მოდის კვლავ და კვლავ თბილისზე და თბილისი ერთპიროვნული ლიდერია ყოველთვის და რჩება. 31% თუ 27.6%-ია წილი. 1% ზრდა არის 27% თუ შევადარებთ წინა წლისას. დღეს მდგომარეობით 42%-ამდეა წილი. ოდნავ შემცირებულია თბილისის წილი, ალბათ შეიძლება ეს იყოს გამოწვეული იქიდან, რომ მთლიანად საქართველოს მასშტაბით არის გააქტიურებული ბაზარი საკმაოდ. აქ გვაქვს 21%-იანი ზრდა. მოდით რეალურად სტრუქტურა იგივე რჩება, ანუ წილების მიხედვით თბილისს მოსდევს აჭარა, მოსდევს კახეთი. თუმცა აჭარაში და სხვა რეგიონებში შედარებით წილობრივად ტრანზაქციები არის შემცირებული. ტრანზაქციები შემცირებულია. რა არის ამის მიზეზი, თქვენ როგორ ახსენებთ ამას? ჩვენ კიდევ და კიდევ უფრო მეტად აქცენტს ვაკეთებთ ხოლმე აი ამ სექტორის, მშენებლობის სექტორის სეზონურობაზე. რეალურად ჩვენი სექტორი ძალიან განსხვავდება მთლიანად მშენებლობის, ზოგადად მშენებლობის სექტორისგან, საქართველოს რაღაც სხვადასხვა ტენდენციებს ვაკვირდებით და ამიტომ ხშირად ჩვენ, როდესაც ვცდილობთ რომ ჩავიდეთ უფრო დეტალებში, ვაწყდებით სეზონურობის ფაქტორს, ასე ვთქვათ და ვთქვით რომ მხოლოდ სეზონურობით აიხსნება. ამ შემთხვევაში რაც შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, არის ეს. რაც შეეხება ფასების ზრდას, საცხოვრებელი უძრავი ქონების ნაწილში დაფიქსირდა ფასების ზრდა თუ არ ვცდები 5.1%. ეს ზრდა რამ განაპირობა და ძირითადად როგორ პოზიციონირებენ უბნები აი ამ ზრდასთან მიმართებაში? კი ბატონო, ძალიან საინტერესო და აქტუალურია ხოლმე ამ წუთში განხილვა ჩვენ ინდექსის. მოდით გავუსვამ ხაზს ერთ ფაქტორს, რომ ინდექსი თქვით კიდევაც რომ სტანდარტიზებული მაჩვენებელია და რეალურ ზრდას გვიჩვენებს, თუმცა ჩვენ ასევე ვაკვირდებით საშუალო ფასებს, სადაც ჩვენ სტანდარტიზებას არ ვახდენთ და იმ ფაქტორების გათვალისწინებას არ ვახდენთ, რაც დაუშვათ ინდექსში გვაქვს მოცემული. ამიტომ ყოველთვის, როცა ვნახავთ ჩვენს ანგარიშს, ვნახავთ რომ საშუალო ფასები გაცილებით დიდ ზრდას გვიჩვენებენ, ვიდრე ინდექსი. ამიტომ ეს არ არის საგანგაშო, იმიტომ რომ გამოიწვია ძალიან ბევრი
მითქმა მოთქმა რომ რატომ გამოიწვია, რატომ არის ფასები გაზრდილი, რადგან წინა ანგარიში თქვით რომ შემცირებული იყო და რაღაც მოლოდინებიც იყო შექმნილი რომ შეიძლება და ეს ტენდენცია გაგრძელებულიყო. თუმცა საშუალო ფასებსაც შეეხება, შეგვიძლია აქ ერთი ფაქტორი გამოვკვეთოთ, რომ თქვით კიდევაც რომ ბაზარი გააქტიურებულია, თუმცა თბილისში და ზოგადად რეგიონებში ბევრი ახალი მშენებლობა არ დამთავრებულა ამ პერიოდში. ესეც სეზონურობიდან გამოწვეულია, იმიტომ რომ უკვე წინა წლის მშენებლობები დამთავრდა და უკვე უნდა ველოდოთ წლის ბოლოსთვის ახალ მშენებლობებს. ამიტომ უმეტესი მოთხოვნა ამ სახლებზე, რამაც გამოიწვია ბაზრის აქტიურობის გაზრდა, მოდის უკვე ადრეულ პერიოდში დასრულებულ მშენებლობებზე. ანუ რეალურად მოთხოვნა ნახეთ რომ გააქტიურებულია, ტრანზაქციებიც მეტი გვაქვს, ამიტომ რაღაც ეს ბაზარი თუ ნაბალანსებს ამ ფასს და რეალურად საგანგაშო არაფერი არ არის კიდევ ერთხელ უკაცრავად რაღაც გამიგრძელდა ალბათ საგანგაშო ინვესტორებისთვის შეიძლება პირიქით იყოს ხალხი ლარებში თუ შევხედავთ ჩვენ ფასების მოძრაობას ნახავთ რომ საკმაოდ სტაბილური ტენდენცია გვაქვს შენარჩუნებული და დიდი ჩავარდნები ან დიდი პიკები არ გვაქვს მოცემული ეს უფრო დოლარში არის გამოკვეთილი და ეს რა თქმა უნდა დავაბრალოთ და გაზრდილი კურსის გამოხდება ეს ყველაფერი უფრო მეტად. ლიკა, იჯარის ნაწილსაც შეეხება, თქვენ იჯარის კვლევაც გააკეთეთ, უძრავი საცხოვრებელი უძრავი ქონების, მაგ ნაწილშიც ფიქსირდება, ასე ვთქვათ, ზრდა ფასების. როგორია საშუალო ფასები იჯარის და რომელი უბნები დომინირებს, რომელი აქვს, ვთქვათ, წამყვან პოზიციებზე ყველაზე მაღალი ფასის? ყველაზე მაღალი ფასებით ფიქსირდება ყველგან თაწმინდა. თაწმინდის რაიონი არის ყველაზე მაღალი, ძველი უბანია, ცენტრალური უბანია, პოპულარული უბანია. რაც შეეხება გასაყიდი ასევე იჯარის ფასის გასაყიდი ასევე იჯარის მიხედვით მართალი ხართ, ხოლო რაც შეეხება უკვე გასაყიდი ფასების მიხედვით ყველაზე დაბალი გვაქვს სამგორში და ვნახავთ რომ სამგორში გაყიდვებით ძალიან მაღალი გვაქვს, ამიტომ ეს რაღაც ფასს შეიძლება დავაბრალოთ, დაბალი ფასის გამოხდება გაყიდვების დიდი რიცხვის დაფიქსირება, ხოლო გდანში უკვე გასაქირავებელი და იჯარის ფასებია ყველაზე დაბალი. ძალიან ცოტა დრო გრჩება, ამიტომ არ შემიძლია არ გითხოთ კომერციულ უძრავ ქონებაზე, იქნებ მოკლედ მივიხილოთ ანუ შედეგი გაყიდვების კუთხით როგორი ტენდენციებია და ასევე იჯარის კუთხით. საშუალო გასაყიდ ფასს თუ შევხედავთ კომერციულ უძრავ ქონებაზე, ვნახავთ რომ ზის ტენდენცია ფიქსირდება, ანუ ინარჩუნებს და სტაბილურად დადი არის, როგორც ვნახეთ უკვე ჩვენ წინა ანგარიშებში და ახლანდელ ანგარიშშიც, ხოლო გაქირავების მხრივ გვაქვს კლებადი ტენდენცია და დაფიქსირდა ყველაზე დაბალი, მოდით ჩავხედავთ რომ არ შემეშალოს, საშუალო ფასი გასაქირავებელი არის 9.32 მიასედი 1 კვადრატულ მეტრზე, ხოლო გასაყიდი არის $1142. ჩვენ დოლარებ მიუხედავად იმისა, რომ რეგულაციები გვალდებულებენ ლარებში ქონდეს მოცემული ფასები, მაინც დოლარზე კონცენტრირდებით, რადგან იყო შესაძლებელი ჩვენი წინანდელი და ახლანდელი ანგარიშები. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ლიკა ველოდებით მომდევნო შედეგებს, შემდეგი კვარტლის კვლევის შედეგებს. მაყურებელს კი ტრადიციულად წარმატებულ ინვესტიციას უსურვებ უძრავ ქონებაში. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. მადლობა ორლიკას, საქმიანი დილა გრძელდება. კომპანია Georgian Water and Power-მა თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ქვესადგურის საგურამოს მშენებლობა დაასრულა. მშენებლობისათვის კომპანიამ $5 მილიონზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. ახლა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტის შესახებ საგურამოდან ვინ თუ არა თათია ჩაფუჩაძე შემოგვიერთდება. თათია, დილა მშვიდობის. დილამშვიდობისა ბექა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, კომპანია Georgian Water and Power-მა ახალი 25 მეგავატის სიმძლავრის ქვესადგურის საგურამოს მშენებლობა დაასრულა. ქვესადგურის თანამედროვე ტექნოლოგიებითა და უმაღლესი ხარისხის მშენებლობისთვის კომპანიამ $5 მილიონზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. სამუშაოები დაიწყო 2017 წლის ოქტომბრიდან, დღეს კი უკვე მისი ოფიციალურად გახსნის ცერემონიალია 11 საათზე დაგეგმილი, თუმცა იქამდე კომპანიის საინვესტიციო ჯგუფის ხელმძღვანელი გიორგი გურამ ახვლედიანი გვიერთდება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ოფიციალურ გახსნამდე ჩვენს მაყურებელს აქვს საშუალება ინფორმაციის მიწოდების. მე მინდა გითხოთ, რას ნიშნავს ამ ქვესადგურის გახსნა თბილისელებისთვის და რა გაკეთდა პროექტის ფარგლებში? დილამშვიდობის, მივესალმები მაყურებელს. როგორც ახსენეთ, კომპანია Georgian Water and Power-ი განაგრძობს წყალმომარაგების და ენერგეტიკის მიმართულებით სტრატეგიული პროექტების განხორციელებას.
დღეს ჩვენ ვიმყოფებით მცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ საგურამოში, სადაც ოფიციალურად იხსნება ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი 110 კილოვოლტზე ქვესადგური, რომლის დადგმული სიმძლავრე, როგორც თქვენ მზანეთ, 25 მეგავატი. კერძოდ ეს აქტივი გაუმჯობესებს Georgian Water and Power-ის სათავო ნაგებობების და სატუმბო სადგურების ელექტროენერგიის უწყვეტ მომარაგებას. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენ ხელს შეგვიწყობს, რომ კიდევ უფრო სტაბილური გავხადოთ ჩვენი მომსახურების ხარისხი. ეს ნიშნავს, რომ თბილისელებს დღეიდან უკვე უფრო ერთ-ერთი გარანტი დაემატებათ ამ ქვესადგურის სახით, რომ უფრო გამართულად იმუშაოს. აუცილებლად და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ქვესადგური არის უახლესი ტექნოლოგიებით და უმაღლესი ხარისხის დანადგარებით აღჭურვილი. როგორც თქვენ მზანეთ, ამ პროექტში კომპანიამ 5 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია განახორციელა და მშენებლობის დროს 40-ზე მეტი ადამიანი იყო დასაქმებული. ბატონ გურამ, ასევე მინდა გკითხოთ საომავლო პროექტების და გეგმების შესახებ, როგორია საომავლო გეგმები, რას გეგმავთ ინვესტიციების კუთხით ამ ეტაპზე რა მიმართულება იქნება უფრო აქტუალური? დიახ, ჩვენი გუნდი რეალურად ინვესტიციას უყურებს ასე გრძელვადიან ჰორიზონტში და დღეს ჩვენ საკმაოდ ამბიციური გეგმა გვაქვს. მოგახსენებთ, რომ არსებული სამწლიანი დროს განმავლობაში კომპანია 200 მილიონ ლარზე მეტის ინვესტიციას განახორციელებს არსებული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში და არაერთ მნიშვნელოვანი პროექტის დაფინანსებასაც ვაპირებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენც და კომპანია GVP-საც. მე შეგახსენებთ ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ ქვესადგური საგურამოს გახსნა ოფიციალურად 11 საათზე დაიწყება. აქ კომპანიის ხელმძღვანელ პირებთან ერთად მთავრობის წევრებსაც ელოდებიან. მადლობა თათიას ჩართვისთვის და ინფორმაციისათვის. მე მუდმივ წყლიან დღეებს გისურვებთ და უწყლობის არიდებას საქმიან დღეს კი ამით ვასრულებთ. ხვალდირის 8 საათი შეხვდებით ერთმანეთს, იქამდე ქალების ნარატივია. პირველ ეთერში ზუსტად 11-ზე და რა თქმა უნდა ზუსტად 3-ზე საქმის კურსის ეთერი გელოდებათ ბექაბაცი გადასა და დათო ჯალაღონიასთან ერთად. დროებით.